არასამთავრობოების დემარში მათ დაწერეს ქართული სასამართლო სისტემის დიაგნოზი, თუმცა აღარ გააცნეს მათ, ვისაც ეს ეხება. ამაში აზრი ვერ დაინახეს. ჩვენ არ ვაპირებთ, რომ შევქმნათ სურათი, თითქოს პროგრესი არის, მაგრამ გარკვეული ხარვეზები რჩება, იმიტომ რომ ეს ასე არ არის. ისევ იუსტიციის საბჭო, რომლის წევრებმაც იციან, რომ ქვეყანაში იყო რთული 9 წელი, მაგრამ არ უკითხავთ უვადოდ არჩეულებისთვის, რას საქმიანობდნენ ისინი ამ 9 წლის განმავლობაში. 9 წლის უკან თქვენ ასეთი აქტიურები იყავით. მოდით ასეთნაირად აკეთებდით და რაც მთავარია. ბატონო, 9 წელი შექმნა იმას გუშინ. გასაგები თქვენ არა უციეთ. არა. იცით რა არის? მოდით ამას ეს სხვა საკითხია. და უზენაესი სასამართლოს თავმჯდომარე, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლიდან მე-5 წელს სასამართლოსთვის ისევ ითხოვს დროს. მესმის ის, რომ პრობლემები ნამდვილად გაგვაჩნია, მაგრამ პრობლემების დაძლევა სჭირდება დრო. ეს პრობლემები უნდა გაიზიაროს ასევე საქართველოს მთავრობამ და საქართველოს პარლამენტმა, რადგანაც ჩვენ უკვე ღიად ვსაუბრობთ იმაზე, რომ სასამართლოში ჩვენ გვაქვს კლანური სისტემა. როგორ მოვიპოვოთ სტატუსი უვადო ქართულ სასამართლო სისტემაში? როგორ აღმოვჩნდეთ სტრასბურგის სასამართლოში წარსადგენ კანდიდატურათა შორის? როგორ გავხდეთ სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარე? განსაკუთრებით წარმატებულებს ამ მიმართულებით აქვთ გამაერთიანებელი ბიოგრაფიული ნიშანი. 9 წელი. პოლიტმეტრში დღეს ჩვენ ვიმსჯელებთ იმაზე, თუ რატომ ურჩევნია ხელისუფლებას სასამართლოში პოზიციებზე ხავდეს პირები რეპუტაციული კითხვის ნიშნებით. ენდეთ პოლიტმეტრს. საღამოშიდობის ეთერშია პოლიტმეტრი. ამ წუთებში ვრცელდება კადრები, როგორ გადაჰყავთ სასამართლო დარბაზში საქართველოსდან გაუჩინარებული აზერბაიჯანელი ჟურნალისტი ავგან მუხთარლი. ჩვენ უკვე ვიცით და გვაქვს ინფორმაცია, რომ აზერბაიჯანის პროკურატურამ ჟურნალისტს ბრალი 3 მიმართულებით წაუყენა. ერთი გახლავთ სამართალდამცველებისთვის წინააღმდეგობის გაწევა, მეორე საზღვრის უკანონოდ გადაკვეთა და მესამე კონტრაბანდის ბრალდება. გავრცელა რადიო თავისუფლებამ ამ გამოცემისთვის მუშაობდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში აზერბაიჯანელი ჟურნალისტი ავგან მუხთარლი. აზერბაიჯანის პარლამენტმა პრეზიდენტის ღირსების შელახვისა და დისკრედიტაციისთვის სასჯელი გაამკაცრა. თუკი აზერბაიჯანის პრეზიდენტ სეიდარ ალიევს შეურაცხყოფთ, ამისთვის 5 წლამდე პატიმრობა შეიძლება მოგესაჯოთ. ეს ცვლილება დღეს მოხდა. მას შემდეგ, რაც აზერბაიჯანულმა მხარემ ხელში ჩაიგდო ხელისუფლებისთვის არასასურველი ჟურნალისტი ავგან მუხთარლი. საქმეში მეზობელ სახელმწიფოში კიდევ ერთი ჟურნალისტის დაკავების გარდა ჩვენთვის დამატებით სამწუხარო ფაქტი ის გახლავთ, რომ მუხთარლი საქართველოს ტერიტორიიდან გაქრა. მისი პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტაცია თბილისში მეუღლეს აქვს ხელთ, საზღვარი გამოდის მუხთარლის ისე აქვს გადაკვეთილი, რომ ფორმალობები არ არის გათვალისწინებული. ჟურნალისტი თავს პოლიტიკურ დევნილად მიიჩნევდა, ვინაიდან აზერბაიჯანის ხელისუფლების მწვავე კრიტიკის გამო მას 2011 წლიდან ეძებდნენ. მუხთარლის ეგონა, რომ დასავლური ღირებულებების დაცულ ქვეყანაში იყო თავშეფარებული, ასე არ აღმოჩნდა. ვერსიით, რომელსაც თვითონ დაკავებული ადვოკატის საშუალებით ავითარებს, ირკვევა, რომ ის ქართულმა სპეცსამსახურებმა დააკავეს და კოლეგებს გადასცეს. ნახოთ, როგორ ახასიათებს დაკავებულს აზერბაიჯანული სახელისუფლებო მედია. ანტიაზერბაიჯანული იატაკ ქვეშეთის ერთ-ერთი ხელმძღვანელი მუხთარლი თბილისში მჭიდროდ თანამშრომლობდა აზერბაიჯანის წინააღმდეგ მტრულად განწყობილ ისეთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, როგორებიცაა Freedom House, People in Need, Human Rights Watch, NDI და სხვა. თბილისში და ბათუმში დღეს მუხთარლის მოპარვის ფაქტი გააპროტესტეს, მოусმინოთ მის მეუღლეს ადვოკატს კოლეგებს. არ მესმის პასპორტის გარეშე როგორ მოახერხა ჩემმა მეუღლემ საზღვრის გადაკვეთა. რცხვენოდეს საქართველოს მთავრობას, მათი დახმარების გარეშე აზერბაიჯანი ამ ყველაფერს ვერ მოახერხებდა. არის ნაცემი ეს ადამიანი და ამჟამად უკვე იმყოფება ბაქოში დაკავებულია ის. ფაქტია ის, რომ თბილისის ცენტრიდან დღისით ძისით ადამიანი უგზო-უკლოდ გაქრა და მოგვიანებით აღმოჩნდა, რომ ეს ადამიანი თურმე მოიტაცეს და გადასცეს აზერბაიჯანის სამართალდამცა ორგანოებს. აუცილებელია, რომ საქართველოს ეს ძალიან სამარცხვინო ლაქა ჩამოირეცხოს. ჩვენ ვესაუბრეთ ჟურნალისტის ადვოკატს და მისი განცხადებით საინტერესო დეტალია ის, რომ ჟურნალისტმა განაცხადა, რომ იმ პირებმა, რომლებმაც ის თბილისის ცენტრიდან გაიტაცეს, ის პირები საუბრობდნენ ქართულად ერთმანეთში და ამ ჟურნალისტს ესაუბრებოდნენ რუსულად.
ხოლო შემდგომ უკვე მოხდა ორი მანქანის გამოცვლა და შემდგომ გადასცეს მანქანას, სადაც არსებული პირები უკვე საუბრობდნენ აზერბაიჯანულად. უნდა დადგეს შესაბამისი სახელმწიფო სტრუქტურების პასუხისმგებლობის საკითხი. აქ საუბარი არის პოლიტიკური პასუხისმგებლობა, თუ არ იქნება გაცემული კითხვაზე პასუხი. რამდენად არის ქვეყანაში თითოეული მოქალაქის უთხოვება დაცული. მე სამწუხაროდ ეს ფაქტი მიკვრის განცდას, რომ ამ ქვეყანაში არავინ არ არის დაცული და მსგავსი ფაქტი შეიძლება გამეორდეს. ვერსია აქვს აზერბაიჯანის პროკურატურას მათი ინფორმაციით მუხთარლი ბელაქანის რაიონის ტერიტორიაზე სახელმწიფო საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის მცდელობის ფაქტზე მესაზღვრეებმა დააკავეს. ჟურნალისტს ამ დროისთვის როგორც უკვე გითხარით, უკვე მისჯილი აქვს 3 თვიანი წინასწარი პატიმრობა. ბრალი საქმეში სამი მიმართულებით ვითარდება საზღვრის უკანონო გადაკვეთა, კონტრაბანდა. პროკურატურა ამბობს, რომ მას თან ჰქონდა 10,000 евро და სამართალდამცველებისთვის წინააღმდეგობის გაწევა. საქართველოს ხელისუფლებას სამართალდამცველებს დღეს კომენტარების გაკეთება მოუხდა. მოდით ვნახოთ ეს კომენტარები. საუბარია როგორც ვიცი აზერბაიჯანული წყაროს ინფორმაციით უკანონო გადაკვეთაზე საზღვრის. ანუ როგორც ჩანს ამ ადამიანმა უკანონოდ გადაკვეთა საზღვარი. განცხადება გაავრცელა შინაგან საქმეთა სამინისტრომ წაიკითხეთ ძალიან გახოთ და დაგარჩენეთ თუ რამე იქნება გამოგაქვთ ინფორმაცია. მიმდინარეობს გამოძიება, დანიშნული არის შესაბამისი ექსპერტიზები. მე შემიძლია საზოგადოებას უთხრა, რომ ჩატარდება ყველა საჭირო საგამოძიებო მოქმედებები და უდიდესი ნაწილი უკვე ჩატარებული არის. აზერბაიჯანული მხარე აცხადებს ის დაკავებს წვანე საზღვრის კვეთის დროს და არა გამშვენ პუნქტზე, სადაც პასპორტი არ ჭირდება. ეს ვთქვათ, იქიდან პასპორტით არ გადადიან. ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში აცხადებს, რომ ბრალდებები საქართველოს ხელისუფლების მიმართ სერიოზულია. მე ეს მაღელვებს ისევე როგორც ყველა ქართველს. ამიტომ ყურადღებით ვაკვირდებით ამ პროცესს და ველოდებით დამატებით ინფორმაციას მთავრობისგან. ჩვენ ვიცით, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო იკვლევს ამ საქმის გარემოებებს. ეს ბრალდებები არის შემაშფოთებელი და ჩვენ გვჭირდება მეტი ინფორმაცია, ამბობს იანკელი. გამოწვევა ქვეყნის სუვერენიტეტისთვის. ეს კი გახლავთ საქართველოს პრეზიდენტის შეფასება. მოვისმინოთ მისი კომენტარი. ტერიტორიიდან იქნება ეს ზღვით, ჰაერით, ხმელეთით საქართველოს დედაქალაქიდან თუ საზღვრიდან ადამიანის გაქრობა არის კიდევ ერთხელ ჩვენი სახელმწიფოებრიობისთვის და ჩვენი სახელმწიფოებრივი, ასე ვთქვათ, სუვერენიტეტისათვის სერიოზული გამოწვევა, რომლის კონტექსტშიც ბუნებრივია სახელმწიფომ უნდა დაიცვას ერთდროულად თავისი პრესტიჟიც და მოქალაქეების დაცულობაც, ეს ორივე ძალიან მნიშვნელოვანია. მუხთარლის საქმე იქნება ჩვენი გადაცემის პირველი ნაწილის მთავარი თემა. ჟურნალისტები გელა, მთიულიშვილი და ნინო ზურიაშვილი პოლიტმეტრში რამდენიმე წუთში. დღეს როგორც გითხარით აქციები გაიმართა საქართველოში ორ ქალაქში, თბილისში, ბათუმში. კოლეგები, ასევე არასამთავრობო სექტორი, უფლებადამცველები აპროტესტებენ იმ ფაქტს, რომ აზერბაიჯანელი ჟურნალისტი საქართველოსთან ასე უგზო-უკლოდ გაქრა და მას დღესვე მიესაჯა წინასწარი პატიმრობა აზერბაიჯანში. მან ისე გადაკვეთა საქართველოს საზღვრები, რომ საქართველოს ხელისუფლებას ეს არ გაუგია და არ აქვს პასუხი როგორ მოხდა. გელა, მთიულიშვილი, ჟურნალისტი, კახეთის საინფორმაციო ცენტრი, ნინო ზურიაშვილი, ჟურნალისტი, სტუდია მონიტორის აღმშვიდობისა კოლეგებო, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ნინო, რა ვერსია გაქვთ? აი რა პირველი რა კომენტარი შეიძლება გაკეთდეს ამაზე? გასაგებია, რომ არის ბევრი ეჭვი, ბევრი კითხვის ნიშანი, არის რამდენიმე ვერსია, სხვადასხვა მხარის როგორ მოხდა ეს მძიმე ფაქტი. სულ ერთია ჩემთვის, რომელ ვერსიას მივემხრობით, იმას რომ დავუშვათ საქართველოს მთავრობის თუ უშიშროების თუ შინაგან საქმეთა სამინისტრო თუ ვინც გნებავთ, ისინი თვითონ უშუალოდ იყვნენ ჩართული და როგორც აფგანი აცხადებს, იქ ქართული საუბარი ესმოდა და ქართველებმა გადაიყვანეს ის აქედან.
ეს მართლა ასე იყო თუ უბრალოდ ქართველებმა გაუკეთეს კრიმინალური დერეფანი თუნდაც აზერბაიჯანის უშიშროების წარმომადგენლებს და მათ უბრალოდ საშუალება მისცეს რომ გადაეყვანათ. მოკლედ ეს არის თუ პირველია თუ მეორე, ჩემთვის ამას გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. ყველა შემთხვევაში ჩვენი ხელისუფლება არის ამ ძალიან სამარცხვინო დანაშაულის თანაზიარი. და ამას წვეთი არ გაუვა. ჩემთვის ეს არის ხაძე უცხადესი. დანაშაული ბევრი არის. წვანე საზღვარი ასეთი. არა, მე დერეფანს ვეძახი, კრიმინალურ დერეფნად ვიხსენიებ იმას, როდესაც შუა დედაქალაქის შუა ცენტრიდან ადამიანს მოიპარავ, მერე თავზე ჩამოაცვამ რაღაცა ცელოფანს, ხელებს გაუკოჭავ, სცემ და მერე ამას გაატარებ ნახევარ საქართველოს, მერე საზღვარზე მწვანეა თუ წითელი, აღარ მაინტერესებს იმ ადგილზე გადაიყვან, რაც მწვანე საზღვარი უსაზღვრობას ნიშნავს, თუ რა არის, მე ვერ გავიგე. მწვანე საზღვარიც საზღვარია და რაღაც შეიძლება პასპორტი არ მოსთხოვო ადამიანს, მაგრამ შეკოჭილი ნაცემი და ცელოფნიანი რომ იყავთ, ხო? უნდა მიხვდე რომ რაღაც დანაშაულთან არის საქმე. მაშინ გამოდის რომ საერთოდ არ ყოფილა იქ საზღვარი, მწვანე კი არა. ამიტომ მე მიმაჩნია რომ საქართველოს ხელისუფლება არის თანაზიარი ამ თანამოზიარე ამ დანაშაულში და ვფიქრობ რომ რაღაცნაირად უნდა ზედმიწევნით გამოძიებული იყოს ეს და ასე ვთქვათ დასჯილი იყოს ყველა ის ადამიანი ვინც არ შეაკავა და არ დააკავა და ესეთი ასე ვთქვათ დანაშაულიც ჩაიდინა და შეარცხვინა მთელი ქვეყანა. რაღაცნაირად მგონია რომ დანაშაული შეიძლება იყოს ბევრნაირი და თავისთავად დანაშაული კარგი და სასიამოვნო, რა თქმა უნდა არ არის ეს ქმედება, არც ერთი ქმედება, მაგრამ ეს არის ჩემთვის განსაკუთრებით სამარცხვინო, როცა ესე ადამიანს კრავივით გაატან იმ ხელისუფლებას, რომელიც განსაკუთრებული სისასტიკით გამოირჩევა გამომძიებელი ჟურნალისტებისადმი. ჩვენ კარგად ვიცით იქ რომ ბევრი ბლოგერიც კი ციხეში ზის და იჭერენ, აპატიმრებენ, არ უშვებენ და რა ვიცი, რა დღეში აყენებენ ჟურნალისტებს, ყველამ ვიცით ამ უამრავი кейსის შესახებ, რა ვიცი. გელა არ დააკავეს, ვერ გაიგეს, რამდენიმე ვერსია, როგორც ნინომაც თქვა, მის არ აქვს ამას მნიშვნელობა, მაგრამ თქვენთვის რა არის აქ ყველაზე არსებითი, ყველაზე სამწუხარო, შეიძლება ჩემი კითხვა რიტორიკულია, მაგრამ უბრალოდ დღეს სხვანაირად არ შემიძლია. მოკლედ დავიწყოთ იმით, რომ აბსოლუტურად არასარწმუნოა ჩემთვის, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქისთვის და ჟურნალისტისთვის, ხელისუფლების მაღალჩინოსნების მიერ გავრცელებული ვერსია, რომელიც ერთ-ერთში თანხმედრაშია აზერბაიჯანის ოფიციალური, ანუ პროკურატურის მიერ გავრცელებული ვერსიასთან და ყველაზე მთავარი ეს ამ კომენტარების გავრცელება მოხდა ზუსტად ერთ პერიოდში, ანუ მას შემდეგ, რაც მე სარწმუნო ეჭვს მიქმნის, რომ რაც ამ მესეჯ ბოქსზე შეთანხმდა ორივე ქართული და აზერბაიჯანული მხარე რა ეთქვათ საზოგადოებისთვის, განსაკუთრებით საქართველოში, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ბევრად წინ ვართ ამ საშინელი განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის მიუხედავად. თუმცა ვარ თუ არა, ეგეც უკვე საკითხავია. ეხლა რა მინდა ვთქვა? ანუ ეს ერთი რომ ეს ამ ვერსიის არ მჯერა და ეხლა რამათ რაც არ უნდა შეკერონ და გამოკერონ, მაინც ვერ დავიჯერებ ამ ამბავს, რომ ადამიანმა, რომელმაც იცის სამოქალაქო აქტივისტმა, რომ აზერბაიჯანში ის აუცილებლად გახდება უპირობოდ წამების და არაადამიანური მოპყრობის მსხვერპლი ადგებოდა ეხლა და გავიდოდა მწვანე საზღვრის გავლით, ეს არის წარმოუდგენელი ამბავი, ეს ერთი და მეორე. რეალურად რჩება ორი ვერსია, ხო, რომ ვივარაუდოთ. ერთი რომ აზერბაიჯანული სპეცსამსახურების დაკვეთით ან მათი მონაწილეობით მოხდა თბილისში ამ ადამიანის გატაცება, თბილისში დაკავება და გატაცება და საზღვარზე ყოველგვარი დოკუმენტაციის, ანუ კანონით დადგენილი წესის უხეში დარღვევით გაყვანა და მეორე რომ საქართველოს ხელისუფლების, ანუ საქართველოს ქართულმა სპეცსამსახურებმა დააკავეს და გადასცეს რაღაც ნეიტრალურ ზონაში უკვე სასაზღვრო პერიმეტრში აზერბაიჯანულ ძალებს. ეხლა თუ ანუ ორივე არის ერთნაირად მძიმე, ანუ მე ჩემთვის მაგალითად კიდევ ერთხელ აღნიშნავ, ერთი ვერსიაც ძალიან მძიმეა ამ ხელისუფლებისთვის და ამ ქვეყნისთვის და სახელმწიფოსთვის და მეორეც, ანუ აქ გადაწონვა რომელი უფრო მსუბუქია და რომელი მძიმე ფაქტობრივად შეუძლებელია. მაგრამ ყურადღება მივაქციოთ იმას, რაც აზერბაიჯანის პროკურატურამ გაავრცელა, რომ თითქოს და აზერბაიჯანელი ჟურნალისტი დაკავებული იქნა საზღვრის უკანონო გადაკვეთის მცდელობისას ბელაქანის
რაიონის ტერიტორიაზე. ეს არის ლაგოდეხის მოსაზღვრე ტერიტორია. რეალურად აზერბაიჯანის პროკურატურის ვერსიას თუ დავეყრდნობით, გამოდის რომ აქედან თბილისიდან გატაცებული, მე ამას გაუჩინარებას ვერ დავარქ მეუცალსახად, გატაცებული ჟურნალისტის გადაყვანა მოხდა ლაგოდეხის მხრიდან და ვინც ახლა ეს მე კახეთიდან ვარ, მიმუშავია ლაგოდეხის რაიონში ხშირად და ძალიან კარგად ვიცი მათ შორის ეს სასაზღვრო მონაკვეთები, იმიტომ რომ დიდი ხნის წინ მე მახსოვს აი წლების წინ ჯერ კიდევ წინა ხელისუფლება ვიდრე მოვიდოდა ხელისუფლებაში, მახსოვს როცა წერდით მასალებს ლეკიანობას ვეძახდით ჩვენ ამ ფაქტებს, როდესაც აზერბაიჯანელი მესაზღვრეები და სამხედროები აქედან გადასულ საქონელს იტაცებდნენ, მე ადამიანები რომ გადაყვებოდნენ იმათ ამწყდებდნენ და ასე შემდეგ, ანუ ეგ სასაზღვრო პერიმეტრი ჩემთვის როგორც ჟურნალისტისთვის არის ძალიან კარგად ცნობილი. ჯერ ერთი რომ ასე მარტივად იქ ამის გადალახვა, რასაც გულისხმობს გომელაური თავის კომენტარში რომ მწვანე საზღვრის გადაკვეთით მოხდა თითქოს მისი გადასვლა. ანუ რას ნიშნავს მწვანე საზღვარი? ანუ ლაგოდეხში მაწიმში არის ოფიციალური სასაზღვრო გამშვები პუნქტი, სადაც დგას მესაზღვრე, საპატრულო პოლიცია, არის დაყენებული ვიდეო კამერები ჩვენი მხრიდან, ჩვენი სასაზღვრო პოლიცია და მეორე მხრიდან აზერბაიჯანული მხარე. ანუ ამ სასაზღვროს გვერდის სავლით ეძახიან მწვანე საზღვარს. სადაც კი არის საზღვარი, მით უმეტეს საზღვრის ეს მონაკვეთი საქართველოს-აზერბაიჯანს შორის არის დემარკირებული და წესით ესე დაუცველი არ უნდა იყოს, ან რაღაც დაცვის მექანიზმები უნდა გქონდეთ, აბა ესე ყველა შეუძლია გადავიდეს, გადმოვიდეს და დანაშაული ჩაიდინოს. მაშინ როგორ ვაკონტროლებთ ამ სასაზღვრო უსაფრთხოების ნაწილში? მაგრამ დავუბრუნდები ისევ იმას, რის თქმაც მინდოდა, რომ იქ არის დასახლებული ტერიტორია, მაწიმი, სოფელი დიდი, იქ ძალიან რთულია უცხო ადამიანი შევიდეს და ესე პირდაპირ სასაზღვრო ზონა გადალახოს. მეორე რომ ეხლა მთაში იყო ძალიან ძლიერი წვიმები, კოკისპირული წვიმები და ყველა მდინარე, რომელიც კი მთიდან მოდის, მათ შორის ალაზანი და მაწიმისხევი, რომელიც ამ სასაზღვრო გამყოფი მდინარეა, არის ადიდებული, ძალიან რთულია ეხლა ფეხით ადამიანმა ესე გადალახოს და გადავიდეს აზერბაიჯანის მხარეს. ანუ მე მრჩება შთაბეჭდილება აი ამ გარემოებებიდან გამომდინარე, რომ არავითარი მწვანე საზღვარი და რაღაც არ ყოფილა, თორე ესეც გაირკვევა მინიმუმ რამდენიმე დღეში, როგორ მოხდა ამ ადამიანის თუ მოხდა ლაგოდეხის მხრიდან გადაყვანა. მე მგონია, რომ ეს ადამიანი პირდაპირ სასაზღვრო პუნქტის გავლით გაატარეს და გადასცეს აზერბაიჯანის სამართალდამცავებს. დიახ, გელა დაგიბრუნდებით, ნინო, გამომძიებელი ჟურნალისტი ხართ, აპირებთ თუ არა ამ თემას მიყვეთ. ჩვენ ყველანი ერთად მივყვებით, თუმცა თქვენ გაცლებით მეტი გამოცდილება გაქვთ და საჭიროება იმის, რომ გაირკვეს რა მოხდა, აშკარად ძალიან მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე. იცით რა არის თუ საშუალება მოგვეცემა და ცოტა ასე ვთქვათ რაღაცა შევძელით რამე ინფორმაციის მოგროვება, რა თქმა უნდა ჩვენ აუცილებლად ჩავერთვებით ამ საქმეში, მაგრამ გეტყვით ახლა არის ინფორმაცია, კატეგორია ინფორმაციისა, რომელიც მაგალითად ფარული კი არა, სათვალთვალო კამერები, რომელიც საზღვარზე უნდა იყოს, რომელთანაც ჩვენ ხელი არ მიგვიწვდება და პროკურატურას მიუწვდება. სათვალთვალო კამერები არა მხოლოდ საზღვარზე, არამედ საქართველოში პოლიციის უამრავი ქუჩა არის აღჭურვილი, მოგეხსენებათ. თვითონ კახეთის ტრასაზე. აი ამ სათვალთვალო კამერებთან ასევე არ მიგვიწვდება კონკრეტულად ხელი და აი მთელი ისეთი ასე ვთქვათ, ისეთი სახის დანაშაული არის, რომ ძალიან ადვილად შეუძლია გამოიძიოს თვითონ ინფორმაციის ბუნებიდან გამომდინარე. ძალიან ადვილად შეუძლია გამოიძიოს სახელმწიფომ და ძალიან ადვილად შეიძლება დავიბლოკოთ ჩვენ, იმიტომ რომ აი სადაც სიმართლე უნდა გაირკვას, სადაც სურათი უნდა გამოჩნდეს, სწორედ იმ ინფორმაციასთან არ მიგვიშვებენ. ეს ისეთი კონფიდენციურია თავისთავად ეს ჩანაწერები. თუ თვითონ არ ჩათვალეს საჭირო ასეთი ტიპის დანაშაულისთვის, როდესაც ქვეყანაში ხდება და თუნდაც ეს ხდება არაკვალიფიცირების გამო, იმის გამო რომ სახელმწიფო სტრუქტურები არ მუშაობენ და არაშეგნებულად თქვათ, ეს შეიძლება უფრო მარტივი მორალური თვალსაზრისით ვერსია იყოს. ხო, ამას ვკითხულობ, მაინტერესებს როგორ ფიქრობთ პასუხისმგებლობის ამღები, ორგანო, პირი, ვინ არის ამ შემთხვევაში? აუცილებლად ასეთი უნდა შინაგან საქმეთა სამინისტრო და პროკურატურა მათ უნდა გამოიძიონ. ჯერ ერთი შინაგან საქმეთა სამინისტროში არის პატრული, რომელიც ალბათ იქ პატრულირებდა და ესე ადამიანი გაიყვანო, გატაცებული და ვერ შეამჩნიეს, რა ვიცი, ხა მათი პასუხისმგებლობის საკითხიც არის და მთელი ტრასა რო ატარეს
ეხა მართლა ღობე ხო არ წაიყავდნენ ამ ადამიანს, არა მანქანით ჩასვეს და წაიყვანეს და ეს ეხა რა ვიცი, პოლიციის გარდა პირველ რიგში შინაგან საქმეთა სამინისტროა ამ ყველაფერზე და მათი რაღაც გარკვეული სტრუქტურები არიან პასუხისმგებლები ამაზე და რა ვიცი ეხა რა სიზავენ, მე არ მაქვს იმედი რომ გამოიძიებენ, იმიტომ რომ ზუსტადაც ღრმად ვარ დარწმუნებული რომ მათი ხელშეწყობით მოხდა ჟურნალისტის გადაყვანა და ის კი არა რაღაცა ასეთი ჩვევა ახასიათებს შინაგან საქმეთა სამინისტროს რომ თუ მის საკუთარ ვერსიას არ ამყარებს ხოლმე აქრობენ აი ჩვეულებრივ რიგით სისხლის სამართლის საქმეებშიც კი ჩანაწერებს რომლებიც ზუსტად ვიცით რომ კამერა არის აქრობენ იმ ჩანაწერებს ეუბნებიან დაზარალებულებს თუ ადვოკატებს რომ ან საწინააღმდეგო მხარეს რომ იცით რა ეს ჩანაწერი ზუსტად იმ 4 საათის მანძილზე არ მუშაობდა აი მაგ დროს გაგვიფუჭდა იცით წაგვეშალა ესეთ რაღაცა პასუხებს იძლევიან ხოლმე და ამიტომ ასეთ მძიმე დანაშაულში, სადაც ზუსტად პირადად მათი პასუხისმგებლობის საკითხი დგება, მე არ ვარ დიდი ოპტიმიზმით, იმდენი ოპტიმიზმით გამჭოლ, რომ ამ საქმეს გამოიძიებენ და საკუთარ თავს დაადანაშაულებენ. ამიტომ მიმაჩნია რაღაცა უიმედოთ ვარ ამ კუთხით, რომ მაგათმა ეს საკითხი შეისწავლონ. გელა, რა პასუხი დაგაკმაყოფილებდათ და ვისგან? აი ნინო ამბობდა ახლა ცოტა ხნის წინ, რომ ეს არის სამარცხვინო დანაშაული ჩემი ქვეყნისთვისო, ხო, რაღაც ისეთი განცდა მგონი აქვს ჩვენი მაყურებლის ნაწილს მაინც უმეტესობასაც ჩვენ გვაქვს ყოველ შემთხვევაში. რა პასუხი დაგაკმაყოფილებდათ ამ სამარცხვინოობის თემას უკანა პლანზე გადაწევდა? აი რა შეიძლებოდა მომხდარიყო, როგორ ფიქრობთ? ყველაფერს თავი დავანებოთ, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე ვარ ძალიან შეურაცხყოფილი. ეხლა ნუ დავიწყებთ რაღაცა ხსენებას, რომ აი ადრე თუ ხდებოდა და არ ხდებოდა და ანუ აქ საუბარი არის იმაზე, რომ ანუ ადამიანი მოდის რაღაცა იმედით შემოყურებს, ანუ რომ დავანებოთ კანონის მიერ გზებს, რომ ადამიანები აქ ითხოვდნენ თავშესაფარს, აფარებდნენ უფრო სწორედ თავს, ითხოვდნენ ტოლვილი სტატუსს, აღარ უგრძელებენ. ეს არ არის ერთეული შემთხვევა. მე ვიცნობ პირადად აზერბაიჯანიდან მათი პროფესიული საქმიანობის, მიუკერძოებელი საქმიანობის და კრიტიკული საქმიანობის გამო დევნილ არაერთ ჟურნალისტს, რომელიც ცხოვრობს თბილისში, სხვადასხვა ორგანიზაციების მეშვეობით ისინი ახერხებენ, რომ აქედან და ვერა ეხლა წარმოუდგენელია Amnesty International, Human Rights Watch და იმას რა ქვია, Freedom House უწოდო ის მტრულად განწყობილი რაღაცა იატაკქვეშეთის ლობისტი ორგანიზაციები. სიგიჟია, ანუ ეხა სიბნელია, ანუ არ ვიცი, ეხა აზერბაიჯანში არსებული ვითარება როგორ შეიძლება აუხსნა, მაგრამ აი ჩვენი ხელისუფლების წარმომადგენლები მე ვიტყოდი სიტყვას ბედოვლათებს, რასაც დღეს კომენტარები მოვისმინე, თუ არ ჩავთვლით პრეზიდენტის განცხადებას, რომელიც ერთადერთი განცხადება იყო ხელისუფლების წარმომადგენლებს შორის ადეკვატურობის ამბავში. იმიტომ რომ ეს გამოვიდა ეს განათლების მინისტრი ჯეჯელავა და ამბობს რომ ის არ იყო ჟურნალისტი და იყო რადიო თავისუფლების დაცვის თანამშრომელი. ეს არის სირცხვილი, ეს არის სირცხვილი. სირცხვილი ის კი არ არის ჟურნალისტი ომარ არო ჩამოაცვეს თავზე და ათრიეს და ძალადობის გზით და ყველანაირი კანონის უხეში დარღვევით და ფეხქვეშ გაგდებით და ზედ გადავლით. ანუ არა მხოლოდ კანონს, არამედ ჩვენ მოქალაქეებს ყველას გადაგვიარეს თავზე. ეხა აი ღელა ვარ შემილია ამ საკითხზე მშვიდად საუბარი, იმიტომ რომ მართლა ძალიან შეურაცხყოფილი ვარ. ანუ ადამიანი ქუჩაში დღისით მოიტაცეს, ჩამოაცვეს ტომარა, ცემეს, წაიყვანეს და პირდაპირ ხახაში ჩაუდეს აზერბაიჯანის სპეცსამსახურებს, სადაც ადამიანი არის პოტენციური წამების და არაადამიანური მოპყრობის რისკის ქვეშ და მსხვერპლი და კი ვნახეთ, რომ ეხა დღეს რა ბრალდებები წაუყენეს და სამთვიანი პატიმრობა მიუსაჯეს. და ამის შემდეგ გამოდიან და ისო რადიო თავისუფლების დაცვის თანამშრომელი იყო, სულ რომ არ ყოფილიყო ჟურნალისტი. ჯერ ერთი ძალიან მარტივია ინტერნეტში დაგუგლო მისი გვარის სახელი და ნახავ მასალებს, საგამოძიებო მასალებს, რომელიც სხვადასხვა პრესტიჟულ მედიაში აქვს გამოქვეყნებული და არა მხოლოდ მეიდან ტივში, რომელიც გერმანიაშია დაფუძნებული. ეს ერთი და მეორე. რომ არ ყოფილიყო და არ ქონოდა მას ჟურნალისტის სტატუსი. და რა შემომსუბუქებელი გარემოებაა ეს? ადამიანს რო გტაცებენ შუა ქუჩაში, რომელი საუკუნეა ხალხო ლეკიანობა, მხედრიონის დროა, 90-იანი წლებია, სადავარ საერთოდ რა გვინდა? არ ვიცი, მაგრამ ყურადღება მინდა გავამახვილო ერთ ძალიან მნიშვნელოვან ამბავზე. ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა საქართველოსდან გაუჩინარდნენ უცხო ქვეყნის მოქალაქეები. მე მინდა გავიხსენო და თქვენს და მაყურებელსაც შეგახსენოთ, ჯერ კიდევ უბრალოდ მაშინ ამ ფაქტებს არ მოყვა ასეთი ხმაური და რეზონანსი, იმიტომ რომ ისინი არ ყოფილიან ჟურნალისტები. ეს იყო მაგომედოვი 24 წლის, რომელიც
იყო დაღესტნიდან ჩამოსული საქართველოში, ის ცხოვრობდა თბილისში და 2013 წელს 24 წლის ახალგაზრდა, რომელიც საქართველოში ითხოვდა ლტოლვილის სტატუსს და მიმართული ჰქონდა ოფიციალურად საქართველოს ლტოლვილთა და განსახლების სამინისტროსთვის, სოზარ-სუბარის უწყებისთვის და ვიდრე ეს განხილვა, წარმოება საქმის იყო დაწყებული, რომ ამ ახალგაზრდისთვის მიენიჭებინათ თუ არა საქართველოში ლტოლვილის სტატუსი, იმიტომ რომ ის ამტკიცებდა და ეწმუნებოდა, რომ იდევნებოდა რუსეთის ხელისუფლების მხრიდან დაღესტანში ცხოვრების პერიოდში და ამის გარკვეული მტკიცებულებები ჰქონდა, მე მას პირადად ვიცნობდი, რამდენჯერმე ვიყავი შეხვედრილი და სრულიად მოულოდნელად 2013 წელს თბილისში კაკაბაძის ქუჩიდან დღისით ადამიანი გაქრა და 10 თვის შემდეგ ჩვენ საერთაშორისო ორგანიზაციების მეშვეობით გამოვარკვიეთ, რომ ის სტავროპოლში ფედერალური სამსახურის მეექვსე განყოფილების საპყრობილეში აღმოჩნდა. ეხლა როგორ მოხდა? ანუ ოფიციალურად არ გადასცეს, მაგრამ მოიტაცეს, მოქესტეს. ჟარგონი რო ვიხმარო უკაცრავად მაყურებელთან, ტიპი და გადასცეს რუსებს. 2013 წელი თქვენ ამბობთ ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში. რა თქმა უნდა, ქართული ოცნების ხელისუფლების მმართველობის პერიოდში და მეორე ასევე ვიცი კიდევ ერთი ფაქტი, იგივე დაღესტნელზე, უბრალოდ დაღესტნელებთან დაკავშირებით რატომ არ ატყდა იცით ხმაური, როგორც წესი სამწუხაროდ და ეს ჩვენი სტერეოტიპი და რაღაცა ნეგატიური კონტექსტი ხშირად ახდენს ზეგავლენას, რომ აი ამ დაღესტნელების, რომლებიც საქართველოში ითხოვენ ლტოლვილის სტატუსს ან თავშესაფარს, გაიგივება და ასოცირება ხდება ხოლმე ტერორიზმთან და მათ მიმართ ასეთი სოლიდარულები არ ვართ, მაგრამ სინამდვილეში არც ერთი არ იყო ტერორისტი და არც ერთს არ ქონდა ბრალი რაიმე დანაშაულში წაყენებული. ეს ერთი მეორე ფაქტი მინდა გაგახსენოთ, სადაც პირდაპირ ჩანს ჩვენი ქართული სპეცსამსახურების, უსაფრთხოების სამსახურის მონაწილეობა. მე მინდა გაგახსენოთ მიკაილ კადიევის საქმე, რომელიც ეხლაც საქართველოშია, თბილისში ცხოვრობს, შეგიძლია მიხვიდეთ თქვენ და დარწმუნებული ვარ, ეს ახალგაზრდა უარს არ გეტყვით და გაიხსენებს 2013 წელს ასევე, ანუ ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში, როგორ მოიტაცეს ბათუმში, ქალაქ ბათუმში ყოფნისას, უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებმა გაიტაცეს პირდაპირ ჩატენეს მანქანაში, წაიყვანეს ისე რომ არ მიუყვანიათ არც ერთ ადმინისტრაციულ ორგანოში, გულისხმობ შინაგან საქმეთა სამინისტროს დაქვემდებარებულ სტრუქტურებს და გორთან ამ ადამიანმა თქვა რომ იყო ავა და უნდოდა ტუალეტი, მას გაუჩერეს მანქანა, ერთ სიტყვით მოატყუა. და აი ტუალეტში გასვლის მიზეზით მან მოახერხა გაქცევა, თუმცა ესროლეს ჩვენი უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებმა და ის დაჭრეს ფეხში. ის რამდენიმე თვის განმავლობაში ის თბილისში ფეხით ჩამოვიდა დაჭრილი ტყის გავლით, ის იმალებოდა რამდენიმე თვის განმავლობაში, ვიცი ვისთანაც იმალებოდა, ეს ანუ ასე დეტალურად ვიცი ეს ამბავი და იმიტომ შემიძლია რომ ხაზგასმით და დარწმუნებით და მტკიცებით რეჟიმში ვთქვა და რამდენიმე თვის შემდეგ, აი ამ მიმალვის პერიოდის შემდეგ მახსოვს ივნისი იყო, ივნისის თვე დააკავა კონტრტერორისტულმა დეპარტამენტმა მიკაილ კადიევი თბილისში კომუნიკაციების კომისია სადაც არის, აი დაახლოებით იმ ტერიტორიაზე იყო, ცხოვრობდა ქირით და მთელი ერთი კვირის განმავლობაში ტელეეთერში, ყველა ტელევიზიის ეთერში შინაგან საქმეთა სამინისტრო ატრიალებდა თავისი მაღალჩინოსნების განცხადებებს, რომ ის იყო დაკავებული ტერორისტული აქტის ჩადენის მცდელობის ბრალდებით. სინამდვილეში მე პროკურატურამ brალი როცა წაუყენა ამგვარი ფორმულირება, ანუ ტერორიზმთან დაკავშირებული დანაშაული საერთოდ არ ფიგურირებდა და საინტერესო ინფორმაცია მოვაწოდეთ, რომ ეს პირველი შემთხვევა არ იყო და თურმე აგერ არის ეს კაცი შეგიძლია მიაკითხოთ, ჩაწეროთ და იტყვის როგორ გაიტაცეს სპეცსამსახურებმა და ყველაზე მნიშვნელოვანი დამავიწყდა მე თქვა რომ აი ბათუმში ხომ მოიტაცეს ეს ადამიანი და მე ხო გაიქცა და დაჭრეს. არანაირი დაკავების სოქმი არ არსებობს საქმეში. ანუ ის საერთოდ არ გააფორმეს. აი ესე არალეგალურად, ვისაც უნდა ტომარას ჩამოაცვამენ, ვინც და ამ კადიევის გადაცემას დღემდე ითხოვს მოსკოვის ინტერპოლი. ხაზი მინდა გაუსვა ამას და ალბათ დიდი ალბათობით უნდათ მისი რუსეთისთვის გადაცემა. ეს პირდაპირ იტაცებენ ქუჩიდან ადამიანებს, რომლებიც საქართველოს იმედით შემოყურებენ. ნინო, სახალხო დამცველმა თქვა რომ ის დაუცველად გრძნობს თავს ქვეყანაში უკვე. ასეთი განცდა გაგიჩნდათ? ყველას. ეს ყველა მოქალაქეს გაუჩნდა ასეთი განცდა, იმიტომ რომ ეხა როდესაც ის მუდმივი ცხოვრების სუფლებით იყო უკვე და რა ვიცი მოქალაქესთან გათანაბრებული იყო. ანუ როგორც კი დაჭირდათ ვიღაცას რომ გატაცების აქტი მოხდა, რომ ის შედგა, ის მოხდა. სხვა ადამიანზეც რო დაჭირდეთ, სხვა ადამიანზეცაც გაიტაცებენ რა. ანუ ეს შესაძლებელი ყოფილა, ეს დასაშვები ყოფილა და ზუსტად ასეთი ტიპის კრიმინალური
ქმედებები, ასე ვთქვათ, აჩენს ამ დაუცველობის განცდას. დიახაც ეს აბსოლუტურად სამწუხაროდ ჩვენ ვერ დავეხმარებით კოლეგას, რომელიც უკვე წინასწარ პატიმრობა მისჯილია, მაგრამ ჩვენ შეგვიძლია დავეხმაროთ საკუთარ მოქალაქეებს და უფრო მეტი პასუხი მოვთხოვოთ ამ საქმეზე, საკუთარ ხელისუფლებას, რა შეიძლება იყოს შემდეგი ნაბიჯები საიმისოთ, რომ ეს საქმე მოდი პირდაპირ ვთქვათ, არ ჩაიფარცხოს, არ გაიწელოს, არ გითხრა რომ იძიებენ და უსრულებლად იძიებენ და მე დავავიწყდეს, იმიტომ რომ სხვა ახალი საქმე მე მგონი რომ მედიამ უნდა ძალიან აქტიურად გააშუქოს ეს პროცესები და არასამთავრობო და სექტორმაც და ადამიანის უფლებების დამცველებმა მუდმივად უნდა წნეხი მოახდინონ, ასე ვთქვათ, აქციები იქნება თუ რაღაც განცხადებები თუ პრესკონფერენციები, თუ ყურადღების მოდუნება არ შეიძლება, თორემ ეს როგორც ბევრი სხვა მივიწყებული დანაშაული, ესეც გაცოცხლდება ეხლა ამ ეპოქაში, ეს გაიტაცო და ის ჩვენ გვქონდა ამის ძალიან მწარე გამოცდილება, ჩვენ გვეგონა რომ ეს აღარ მოხდება, გადავლახეთ, დაგვავიწყდა, თურმე ნუ იტყვი წინ არის ყველაფერი. დიდი მადლობა კოლეგებს ნინო ზურიაშვილს, გელა მთიულიშვილს, რომლებიც იყვნენ პოლიტმეტრში სტუმრად. ჩვენ ამ თემით დავბრუნდებით არასამთავრობო სექტორთან ერთად, თუმცა ჩვენი მეორე ნაწილის მთავარი თემა გახლავთ სასამართლო, სამწუხაროდ ისევ სასამართლო, რომელშიც პრობლემები მრავლდება და არ მცირდება. ასე რომ დაგველოდეთ. ჩვენ დავბრუნდით ეთერში ანა ნაცვლიშვილი, ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია, ეკა გიგაურის საერთაშორისო გამჭვირვალობა, სოფო ვერძეული ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრი სტუმრები ჩვენთან. საღამოშიდობისა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას, ჩვენ სასამართლოზე უნდა გვემსჯელა, თუმცა ძალიან მძიმე თემა დაგვეწია, თქვენ ამაზე დღეს გააკეთეთ განცხადება. ანა, ავგან მუხთარლის დაკავების საკითხი, რა კომენტარი გაქვთ ამაზე, როგორ მოქმედებს ეს, რა ფაქტთან გვაქვს სამართლებრივად საქმე? ნინო, მოგესალმებით და დიდი მადლობა ამ თემისთვისაც, რომ კვლავ გაქვთ დრო ეთერში. შოკირებული ვარ თავად ფაქტით, მაგრამ და ეს არის ძალიან საგანგაშო ფაქტი, მაგრამ ჩემთვის როგორც ამ ქვეყნის მოქალაქისთვის არანაკლებ საგანგაშოა ის კომენტარები, რომელსაც აკეთებენ ხელისუფლების წარმომადგენლები. ეს უფრო დამთრგუნველია და ეს უფრო შემაშფოთებელია, ვიდრე თავად ფაქტი, რომელიც თავის მხრივ და ცალკე აღებული, რა თქმა უნდა, რომელ კომენტარებს გულისხმობთ, რა არის განსაკუთრებულად შემაშფოთებელი? გულისხმობ ჯეჯელავას მიერ გაკეთებულ სრულიად აბსურდულ კომენტარს და შინაგან საქმეთა სამინისტრის მხრიდან გაქცევას, რომ წაიკითხეთ დაწერილი პრეს-რელიზი. ეს ასევე სუსის უფროსის კომენტარი, რომელიც არაფერს არ ამბობს. აი რა გიღეთ თქვენ ახსენეთ განათლების მინისტრი მან თქვა რომ ჯეჯელავა ამბობს რომ მუხთარლი შესაძლოა ჟურნალისტი საერთოდ არ არისო, მან ასე თქვა და არსებობს ინფორმაცია რომ ის რადიო თავისუფლების დაცვის სამსახურის თანამშრომელი, ჩვენ ამას მართლაც და არ ჭირდება დიდი გადამოწმება, Google-ში უნდა მხოლოდ მისი სახელის და გვარის აკრეფა, ეს გელამაც თქვა ცოტა ხნის წინ ჩვენთან სტუმრად ყოფნა, თუმცა აი ნეტგაზეთს აქვს მოგროვებული ძალიან კარგად ეს მასალები, რაც აქვს გამოქვეყნებული, მაგალითად საგამოძიებო მასალები, რაც ადასტურებს მის ჟურნალისტობას, ეს არის ალიევების ბიზნესი საქართველოში ორ ნაწილად გაკეთებული გერმანიაში ბაზირებული მედიაშიც საშუალების მეიდან TV-ისთვის, თქვენ იცით აუდიტორიას მიმართავ რომ აზერბაიჯანში ძალიან რთულია საერთოდ ცირკულირება თუ კი ხარ დამოუკიდებელი მედია საშუალება, ამიტომ მეიდან TV ბაზირებულია ქვეყნის გარეთ. ის ასევე წერდა როგორც აზერბაიჯანულად, ასევე ინგლისურ ენაზე, თქვენ შეგიძლიათ IWPR არის ასეთი გვერდი, ინგლისურ ენაზე ნახოთ მისი სტატიები, ეს არის ომისა და მშვიდობის გაშუქების ინსტიტუტი. მოკლედ ეს ადამიანი ნამდვილად იყო ჟურნალისტი, მას კომუნა ჟურნალისტების იცნობდა როგორც ჟურნალისტი, ამ თემაზე კითხვის ნიშნები არც ერთი მიმართულებით არ არსებობს. დავამატებთ, უშესაძლებელია ზოგადად, რა თქმა უნდა, მდგომარეობას უფრო ამძიმებს ის, რომ ადამიანი, რომელიც იდევნებოდა მისი პროფესიული საქმიანობის, მისი სიტყვისა და გამოხატვის გამო იყო შემოხიზნული საქართველოში ამ ადამიანთან მიმართებაში მოხდა ეს საშინელი ფაქტი. თუმცა სამართლებრივი თვალსაზრისით ის საერთოდ დაცვის თანამშრომელი კი არა, საერთოდ უმუშევარი ადამიანიც რო ყოფილიყო სუვერენული სახელმწიფოს ტერიტორიიდან, ადამიანის მოტაცება და გადაყვანა იმ სახელმწიფოში განსაკუთრებით, სადაც მას ემუქრება სერიოზული საფრთხე, ეს უნდა ესმოდეს.
ჯეჯელავას და ყველას უნდა ესმოდეს, რამდენად საგანგაშო ფაქტია სამართლებრივად, საერთოდ არ აქვს რიგი უფლებების მიმართებაში მის პროფესიას აქ მნიშვნელობა. თუმცა აქვე აუცილებლად დავამატებ, რომ ის სრულიად გაუგებარი და კონტექსტიდან ამოვარდნილი კომენტარები, რომელიც ჩვენ გვესმის აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან, უკვე აღარ არის საინტერესო. აქ საინტერესო არის ისევ და ისევ სად არის საკანონმდებლო ორგანო, რომელსაც აკისრია ვალდებულება, რომ აკონტროლოს აღმასრულებელი ხელისუფლება. და თუ საქართველოს პარლამენტის წევრებს მიაჩნიათ, რომ ისინი არიან პარლამენტის წევრები და ასეთებად გრძნობენ თავს, სასწრაფოდ უნდა მოხდეს ამ უწყებების ხელმძღვანელების დაბარება პარლამენტის მხრიდან და ანგარიშის მოთხოვნა, იმიტომ რომ ისევ და ისევ ჩრდილში დარჩეს პარლამენტი და გავიხსენოთ ის თეორია და ჩარჩო, რომ ჩვენ ახლა ახალი კონსტიტუციის პირობებში კიდევ უფრო ვაძლიერებთ საპარლამენტო რესპუბლიკას, ეს ყველაფერი დარჩება უბრალოდ ფურცელზე დაწერილ რაღაცა ნორმებად, რომ თურმე საპარლამენტო რესპუბლიკისკენ მივდივართ, მაშინ, როდესაც ამაზე უფრო საგანგაშო ქვეყანაში რა შეიძლება მოხდეს, მე არ ვიცი, სუვერენული სახელმწიფოს წინააღმდეგ და სახელმწიფოს იმიჯზე ამაზე ძლიერი დარტყმა რა შეიძლება იყოს და ამ სიტუაციაში ჩვენ ისევ არ გვესმის პარლამენტის ხმა. აი, ახლა ვკითხულობ ფრანგულ გამოცემა ლემონში, უკვე არის სტატია გამოქვეყნებული ამ თემაზე. ასეთი რიტორიკული კითხვა დასმული რა არის ეს საქართველოს ხელისუფლების მხრიდან მეზობელი მეკავშირე ქვეყნის მიმართ მეგობრული ჟესტი, ბაქოს მხრიდან ოფიციალური ორყოფის და საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის დაპირება არსებობს, წერს ლემონდი, რომ გამოძიება ჩატარდება, თუმცა მაინც კითხვა ისმის, რომ საქართველოს თავის ტერიტორიაზე თვალი დახუჭა იმისთვის, რომ აზერბაიჯანის პრეზიდენტის ილჰამ ალიევის სასარგებლოდ მომუშავე თავზე ხელაღებულ ხალხს თავისუფლად ემოქმედა მის ტერიტორიაზე. ეს გახლავთ ფრანგული ერთ-ერთი სანდო და ძალიან დიდ მაღალი ცირკულაციის მქონე გამოცემის სტატია და ესეთი გამოცემები უკვე ვრცელდება საერთაშორისო მედიაში. სწორედ ამ კითხვით მინდა გადავიდე ეკასთან, საერთაშორისო იმიჯი ქვეყნის ილახება ამ მსგავსი შემთხვევებით. ეს მნიშვნელოვანია ბუნებრივია ქვეყნისთვის მორალური პასუხისმგებლობის თემასთან ერთად, რაც ახლა ჩვენ როგორც ამ ქვეყნის მოქალაქეების გვაკისრია ყველას აი ამ ფაქტის გამო იმიჯს ქვეყნისას ვთქვათ რა ზიანი ადგება ამ მსგავსი ქმედებებით. მადლობა ნინო, მე ვფიქრობ, რომ რა თქმა უნდა ძალიან მტკივნეული იქნება ეს ყველაფერი ქვეყნის რეპუტაციისთვის, იმიტომ რომ აქ საუბარია იმაზე, რომ ფაქტიურად საქართველო არის ის ქვეყანა, რომელიც არ მოქმედებს საერთაშორისო სამართლის სტანდარტების შესაბამისად და ფაქტიურად მაშინ, როდესაც ვინმეს ინტერესი იკვეთება და მათ შორის შეიძლება იყოს მეზობელი ქვეყნის ინტერესიც, ფაქტიურად იგი იგნორირებას აკეთებს ამ ნორმების. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ თუ კი საქართველოს აქვს გაკეთებული განაცხადი იმაზე, რომ ჩვენ მივდივართ ნატოსკენ და ევროკავშირისკენ, ასეთ ქვეყანაში ესეთი ტიპის ფაქტები არ უნდა ხდებოდეს. მე მგონია, რომ გარდა ამისა ცხადია ჩანს კიდევ ისიც, რომ ჩვენი მთავრობა ფაქტიურად არ იცავს ჩვენ სუვერენიტეტს, იმიტომ რომ ერთი არის რა შეიძლება რა ინტერესი შეიძლება გქონდეს ჩვენ მეზობელ სახელმწიფოს, მაგრამ მეორე არის ის თუ რა არის უკეთესი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის რეპუტაციისთვის, კანონის უზენაესობისთვის და ზუსტად აქედან გამომდინარე უნდა იმოქმედოს სახელმწიფომ. მე მესმის, რომ შეიძლება იყოს მათ შორის სტრატეგიული პარტნიორის ინტერესი, მაგრამ პირველ რიგში ჩვენ უნდა გამოვდიოდეთ ჩვენი სტრატეგიიდან და ჩვენი ეროვნული ინტერესებიდან. რა თქმა უნდა, ამ ფაქტით ჩანს, რომ ჩვენი ეროვნული ინტერესების გათვალისწინებით სახელმწიფო ნამდვილად არ მოქმედებდა და მესამე რაც არის ქვეყნის შიგნით, რაც ფაქტიურად ჩანს არის ის, რომ მე მაგალითად შემექმნა შტაბ-ჭრილება იმისა, რომ არის ერთი გუნდი, რომელიც ატარებს მაგალითად საერთაშორისო ფორუმებს, ძალიან კარგად წარმოადგენს ჩვენს ქვეყანას და საუბრობს მაღალ ღირებულებებზე და მეორე გუნდი, ასე ვთქვათ, მთავრობაში ესენი არიან ძალოვნები, რომლებიც ფაქტიურად მოქმედებენ თავისი შეხედულების მიხედვით
მიხედვით და ფაქტიურად ისინი ყურადღებას არ აქცევენ არც ქვეყნის რეპუტაციას, არც ევროპულ სტანდარტებს, აბსოლუტურად არაფერს. და ცხადია ჩვენ ხედავთ, რომ ჩვენი მთავრობის ზოგიერთი წევრი და მათ შორის ბატონი ჯეჯელავაც ალბათ ინფორმაციას იღებს ჩვენი სპეცსამსახურებიდან, იმიტომ რომ სხვა წყაროებიდან მას რომ მიიღო ინფორმაცია, მაგალითად წაიკითხა ის განცხადებები, რომელიც გაავრცელეს მაგალითად ჟურნალისტებმა საზღვრებს გარეშე, ასევე Human Rights Watch-მა და ასე შემდეგ, ამ შემთხვევაში იგი ასეთ კომენტარს არ გააკეთებდა. ეს საერთაშორისო ორგანიზაციების საბედნიერო ჯერჯერობით არ ითვლება ძირ გამომთხრელად ამ ქვეყანაში, როგორც აზერბაიჯანი. ჩვენ განცხადებაზე აღარაფერს არ ვამბობ, კარგით, თუ არ წაიკითხა ჩვენი განცხადება, არ უშავს. ეკა, საზღვრის დაცვის უწყებაში მუშაობის გამოცდილებით ამ შემთხვევაში ამ კონტექსტში მინდა დავსვა შეკითხვა. მაინტერესებს თქვენ აი რა სიტყვით როგორ შეიძლება საზღვარზე ასე გადაიყვანო ადამიანი ისე რომ ვერავინ ვერაფერი გაიგოს, პასპორტი არ დაგჭირდეს და ზოგადად საქართველოს ხელისუფლებამ ეს არ იცოდეს და ამაზე მხოლოდ გამოძიების შემდეგ დახვირდეს რომ რამეს გვეტყვის. ხო, ნუ ესეთი რაღაც ცხადია სახმელეთო საზღვარზე არის შესაძლებელი იმ შემთხვევაში თუ კი ჩვენ არ ვიცავთ ჩვენს სახმელეთო საზღვარს, მაგრამ მე მგონია რომ საქართველოს იმიტომაც მიიღო მაგალითად უვიზო რეჟიმი ევროკავშირთან, იმიტომ რომ ყველაფერი აი ეს პროცედურები და ის ასე ვთქვათ ქმედებები რაც უნდა განახორციელოს საზღვაო პოლიციამ ეს ყველაფერი არის გაწერილი და ამის მიხედვით მუშაობენ წესით უნდა მუშაობდნენ ჩვენი სასაზღვრო პოლიციის თანამშრომლები. აქედან გამომდინარე ძალიან რთულად წარმომიდგენია რომ იმ გადასასვლელებზე სადაც არ დგას საკონტროლო გამშვები პუნქტი, იმ გადასასვლელზე გადაიყვანო ვინმე ისე რომ შეთანხმებული არ კონდეს ეს ყველაფერი სასაზღვრო პოლიციასთან ან კიდევ იქ ადგილობრივებთან. ანუ ეს არის ფაქტიურად ოპერაცია რომელიც უნდა დაგეგმო რაღაცა პერიოდის განმავლობაში და მხოლოდ ამ შემთხვევაში შესაძლებელია ეს რომ მოხდეს, მაგრამ თუ ეს მოხდა, ეს არის კიდევ უფრო დიდი პრობლემა, იმიტომ რომ ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენი საზღვრები არ არის დაცული, რაც არ ამგონია. ამიტომ ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ სხვა მიმართულებით გავაგრძელოთ დისკუსია, იმიტომ რომ რეალურად მე როგორც ვიცი, ჩვენ საზღვრებს ვიცავს პატრული, წესით პატრული დადის გარკვეული პერიოდის განმავლობაში, თუ კი სადმე არის გადასასვლელი, იქაც განსაკუთრებული ყურადღება ექცევა ამ ყველაფერს და თუ კი არის გზა, სადაც შეიძლება მანქანით გადახვიდე, იქ კიდევ უფრო გაძლიერებული კონტროლია. აი, სოფოსთან მინდა გადავიდე, სოფო, აი ეს თემა, რომელიც ყველანაირ ზღვარცილდება, რაც შეიძლება ადამიანის უფლებების დაცვის მიმართულებით საერთოდ არსებობდეს. ლოგიკური რაღაცა ამბავია, რომელიც მოხდებოდა ერთჩვენიერ დღეს, იმიტომ რომ ქვეყანაში რაღაც ტენდენციები იყოს ამისო თუ შემთხვევითობა, თქვენ როგორ აღიქვით ეს მძიმე ფაქტი? პირველ რიგში მოგესალმებით და გავაგრძელებდი ერთგვარად იმ საკითხს, რომელზეც ანა საუბრობდა, განსაკუთრებით იმ კონტექსტში, როდესაც საუბრობთ არის თუ არა ლოგიკური, როდესაც სამართალდამცავი ორგანოების შესაძლო მონაწილეობა ასეთ მძიმე საქმეში იკვეთებოდეს, ეს უკავშირდება იმას, ზოგადად რამდენად დაცულები ვართ და რამდენად დაზღვეულები ვართ იმისგან, რომ პოლიტიკური ხელისუფლება ატარებდეს ყველა ნაბიჯს იმისთვის, რომ ძალოვანმა უწყებებმა ბოროტად არ გამოიყენონ ის ტექნიკური თუ ოპერაციული შესაძლებლობები, რაც მათ ბუნებრივად გააჩნიათ. ეს უკავშირდება იმ საპარლამენტო კონტროლს, რომელზეც ანა საუბრობდა, რომელიც არ არსებობს ფაქტობრივად ქვეყანაში და ჩვენ ხედავთ, რომ ამდენი ხანი დუმილია საკანონმდებლო ორგანოს მხრიდან და ეს უკავშირდება ბევრ სხვა პრობლემას და ბევრ სხვა პასუხგაუცემელ საქმეს, რომელიც ამ დრომდე ღიად არის დარჩენილი და რომელიც წყაროც არის სწორედ სამართალდამცავი სისტემა და ძალოვანი უწყებები. როცა ჩვენ საუბრობთ არის თუ არა ეს ლოგიკური გაგრძელება რაიმე პროცესის, მე ვიტყოდი, რომ ზოგადად ბოლო პერიოდში და ბოლო წლების განმავლობაში გარკვეული პროცესები, უარყოფითი ტენდენციები, მათ შორის ჩანდა ძალოვანი უწყებების მხრიდან, როდესაც საუბრობდით მაგალითად ბინადრობის უფლების მინიჭებაზე, ოჯახების გახლეჩვის მცდელობებზე და სხვადასხვა არარაციონალური მიზეზებით უარის თქმაზე იმ ოჯახებისთვის, რომლებიც სხვადასხვა ქვეყნიდან იყვნენ გამოქცეულები სწორედ ფიზიკური უსაფრთხოების არარსებობის მოტივით და საქართველოში თავშესაფარს ითხოვდნენ
იღებდნენ და სწორედ უსაფრთხოების სამსახურები სრულიად დაუსაბუთებელი მოტივებით თუ მიზეზებით ამ ოჯახებს ეუბნებოდნენ უარს და ეს კიდევ ერთხელ თავის დროზეც მიანიშნებდა იმაზე, რომ ეს უწყებები სრულიად არ იაზრებდნენ იმ სერიოზულ რისკებს, რომლის წინაშეც ეს ოჯახები და ეს ადამიანები იდგნენ თავის ქვეყანაში და ის რაც ჩვენ ვნახეთ, რა თქმა უნდა, გაცილებით მძიმე ფაქტია, რაც ვნახეთ, თუმცა ერთგვარად პასუხობს იმ პრაქტიკას, რომელიც რაღაცა პერიოდის განმავლობაში დააგროვა ძალოვანმა უწყებებმა საქართველოში. აი, ეკამ ახსენა ცოტა ხნის წინ, რომ რაღაცნაირად ორ ნაწილად არის თითქოს გაყოფილი ხელისუფლება, ერთი წარმოაჩენს იმის პოზიტიურად, მეორე აქ სხვანაირად მოქმედებს. მიუხედავად ყველაფრისა, ალბათ პრემიერ-მინისტრს ექნება ამ კითხვაზე პასუხი გასაცემი, ვინაიდან ძალოვნები მისი მეთვალყურეობის ქვეშ უნდა მოქმედებდნენ. ის არის სწორედ პასუხისმგებელი ყველა სტრუქტურის მუშაობაზე და საინტერესოა რა სიტყვის კვირიკაშვილი, პრემიერი კვირიკაშვილი ამ კონკრეტულ ფაქტთან, მძიმე ფაქტთან დაკავშირებით. ჩვენ უნდა გადავიდეთ იმ თემაზე, რომლის გამოც შევიკრიბეთ, თქვენი გუშინდელი დემარში, შეიძლება ასეც დავარქვათ, ვინაიდან არ ვართ ხოლმე მიჩვეული თქვენი მხრიდან რაღაცა ამ ტიპის პროტესტს, თქვენ ბოლომდე ცდილობთ ხოლმე ითანამშრომლოთ იმ კონკრეტულ უწყებებთან, საიდან შეიძლება მინიმალური შედეგი მაინც მიიღოთ. ანამ გუშინ თავის განცხადებაში თქვა, რომ ამ შედეგის მოლოდინი უკვე აღარ არსებობს. აი, მაინც ჩვენს აუდიტორიას კიდევ ერთხელ რომ აუხსნათ, რატომ დაკარგეთ იმედი, რომ სასამართლო სისტემაში შეიძლება მოქმედმა იუსტიციის საბჭომ, მოქმედმა ხელისუფლებამ, რომელიც თქვენ გუშინ სხვადასხვა საშუალებით ახსენების საშუალებით გავუსვით ხაზი, რომ პასუხისმგებელი ამ თემაზე, რატომ შეიძლება რომ დაკარგოთ იმედი ამ სისტემის გაუმჯობესების პერსპექტივის? ნინო, მადლობა რომ ხაზი გაუსვით ჩვენს მიდგომებს ზოგადად. მე მაინც დავაკონკრეტებდი, რომ ჩვენ ამ შემთხვევაში სამივე ორგანიზაცია ვართ კოალიცია დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისათვის დამფუძნებლები, წევრები და ჩვენს უკან დგას კიდევ 30-ზე მეტი ორგანიზაცია. ჩვენ ძალიან დიდი როლი შევასრულეთ და თითქმის 1 წელზე მეტი ძალიან აქტიურად ვიყავით ჩართული უმნიშვნელოვანის დოკუმენტის შემუშავებაში, რომელიც არის მაგალითად მართლმსაჯულების სისტემის განვითარების სტრატეგია, რაც იყო საქართველოს ვალდებულება ამ დოკუმენტის შექმნა ასოცირების ხელშეკრულებით. ასევე ბოლომდე დავიხარჯეთ ახალი კონსტიტუციის შემუშავების როგორც სამუშაო ჯგუფებში, ასევე თვითონ კომისიაში, მათ შორის სასამართლო თავში, რომ მაქსიმალურად გაჩენილიყო ახალი გარანტიები და ცუდი ჩანაწერები ყოფილიყო თავიდან აცილებული. ანუ ჩვენი ზოგადი მიდგომა, რაცაც თქვენს ხაზი გაუსვით და მადლობა ამისთვის, ყოველთვის არის ის, რომ კონდეს კონსტრუქციული დიალოგი, კრიტიკული, მაგრამ დიალოგი იმ პირებთან, რომლებიც პასუხისმგებლები არიან ამ რეფორმის გატარებას. მაგრამ ახლა ასე აღარ გამოდის. მაგრამ ჩვენ უკვე განსაკუთრებით წინა დღეები აჩვენებდა იმას, რომ ჩვენი ამდენი კრიტიკა და სრული პასუხისმგებლობის ვაცხადებ, დასაბუთებული, ფაქტებზე დაფუძნებული კრიტიკა, რომლებიც აჩვენებს, რომ წლიდან წლამდე ფაქტიურად არაფერი არ იცვლება იუსტიციის საბჭოსთან მიმართებაში და შესაბამისად არ იცვლება სასამართლო სისტემის სწორგზაზე დაყენების მიმართულებით, რჩება სრულიად შეუსმენლად და მიუხედავად იმისა, რომ საბჭოს ჩვენ ვესაუბრებით ფორუმებზეც, მედიის საშუალებითაც, პირადადაც არაფერი არ გამოდის, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ კიდე ერთი ანგარიშის წარმოდგენა საბჭოს წევრებისთვის და საზოგადოების სხვა წევრებისთვის რიგით ფორმატში, როგორც ამას ვაკეთებთ უკვე არაერთი წელია, იქნებოდა სრულიად არა თქვენ ეს გააკეთეთ დემონსტრირების ფორმით, ანუ შეკრიბეთ და უთხარით, რომ ჩვენ თქვენ აღარ გელაპარაკებთ. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ამოვწურეთ, უბრალოდ საბჭომ ამოწურა მინიმალური რესურსიც კი იმისა, რომ რაღაც უკეთესობისკენ შეცვალოს და ამ სიტუაციაში კიდევ საბჭოსგან მოლოდინი არის არაადეკვატური და ხელს აძლევს ორ სხვა ძალიან მნიშვნელოვან უწყებას, რომელიც წინა საკითხის მსგავსად მაინც ახერხებს, რომ დარჩეს ჩრდილში. უპირველესად ეს არის საქართველოს პარლამენტი და ასევე ეს არის იუსტიციის სამინისტრო, რომელიც აქამდე ყოველ შემთხვევაში ყველა სახელმწიფო დოკუმენტში მოხსენებულია როგორც რეფორმის გატარებაზე პასუხისმგებელი უწყება. ამიტომ ჩვენ ამოვწურეთ საუბარი, დავამთავრეთ საბჭოსთან, მას არაფერი არ ეშორება ყოველ შემთხვევაში ამ შემადგენლობის პირობებში, მაგრამ არ
მივცემთ შესაძლებლობას პარლამენტს, რომ დარჩეს ჭრდილში და მშვიდად გვიპასუხოს, რასაც პასუხობს ხოლმე სხვადასხვა წარმომადგენლების მეშვეობით, რომ რეფორმა ხომ მიდის, ეს არის რთული და ხანგრძლივი პროცესი, მაგრამ თავარია რომ მიდის რეფორმა, თავარია რომ ის სწორ გზაზე დგას და დაელოდეთ შედეგებს. რეფორმა არ დგას სწორ გზაზე და ამას თვალი უნდა გაუსწოროს როგორც პარლამენტმა, ასევე ზოგადად ყველა მოქალაქემ და ეკა, თქვენ პრაქტიკულად გუშინ ამ თქვენი პროტესტის ამ ფორმით თქვით, რომ ქვეყანაში სასამართლო სისტემის გაუმჯობესების პოლიტიკური ნება არ არსებობს. ეკასთან მექნება ეს შეკითხვა გიგაურთან. პოლიტიკური ნების არქონის თემაა დღეს ქვეყანაში. შესაბამისად, ეს იუსტიციის საბჭოს წევრები იქ ვინც არიან შეკრებილნი, უკვე არქივში არ არიან იმასთან რაც ხდება. მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად ასეა, იმიტომ რომ ახლა თქვენ თუ კი შეხედავთ მაგალითად გუშინ რა კომენტარები გააკეთეს, მათ შორის საქართველოს პარლამენტის წევრებმა და თუ არ ვწდები იყო ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე, ის საუბრობდა იმაზე, რომ რა გავაკეთოთ ჩვენ, პატივი უნდა ვცეთ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს გადაწყვეტილებას, ხო? ძალიან დიდი ბოდიშის მოხდით, ჩვენ პატივს ნამდვილად არ ვცემთ იმ გადაწყვეტილებას, რომლის მიხედვითაც სააპელაციო სასამართლოს თავმჯდომარედ დაინიშნა ბატონი ჩინჩალაძე. ამიტომ, როდესაც ჩვენ ასეთ განცხადებებს ვხედავთ და როდესაც ჩვენ ვხედავთ, რომ მათ არ აწუხებთ ის, რომ ის ადამიანები, რომლებიც წლების განმავლობაში ფაქტიურად ანგრევდნენ დამოუკიდებელ სასამართლოს და იყვნენ იმ ადამიანების, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები, რომელთაც მთავარი სურვილი იყო, რომ სასამართლო არ ყოფილიყო დამოუკიდებელი და ფაქტიურად უსამართლობის მატარებელი ყოფილიყო ჩვენს ქვეყანაში და ამასთან დაკავშირებით საქართველოს პარლამენტის წევრებს კითხვები არ აქვთ, ეს არის რა თქმა უნდა მანიშნებელი იმისა, რომ მათ არ აქვთ სურვილი, რომ ის კანონები, რომლებსაც ისინი იღებენ, რომ ეს კანონები ზოგი ნაწილი მისი, რომელიც არის პოზიტიური, ეს კანონები ნორმალურად ახსრულდეს და შესაბამისად ახსრულდეს. ეხლა ბატონი ჩინჩალაძე, აი არ ვარ ხოლმე მე პირადად მომხრე პერსონალიებზე თავდასხმების ნამდვილად, თუმცა ფაქტების მოხმობა მინდა გთხოვოთ მხოლოდ, რატომ მაგალითად, რატომ იწევს ასეთ პროტესტს ერთი კონკრეტული ეს გვარი და სახელი. ნუ სხვაც რამდენიმეა ისეთი, ვინც ჩვენ უკვე არაერთხელ გავაცანით ამ გადაცემის ფარგლებშიც აუდიტორიას, მაგრამ აი კონკრეტულად სააპელაციო სასამართლოს ახლა ჩერჩეული თავმჯდომარე რა შლეიფი მოჰყვება მას გასული წლებიდან. ნუ თქვენ იცით, რომ ჩვენ ვაკვირდებით სასამართლოს და მონიტორინგს ვახორციელებთ სასამართლოს სისტემის უკვე წლები არის, მათ შორის იმ პერიოდში, როდესაც ხელისუფლებაში იყო ნაციონალური მოძრაობა. ახლა ჩვენ ზუსტად ვიცით ის ადამიანები, რომლებიც იყვნენ ფაქტიურად წარმომადგენლები იუსტიციის სამინისტროსი და ასრულებდნენ იმ დავალებებს, რომლებსაც მათ აძლევდნენ იმ პერიოდში მაღალჩინოსნები იუსტიციის სამინისტროსი. აი მაგალითად ეს საუბარია სხვადასხვა წყაროთი ჩვენ ვიცით სავარაუდოდ აუდიტორიამ დაინტერესებულმა რომ ის იყო ასე არის წყაროები დადასტურებული ზურაბადეიშვილის პირდაპირ წყარო სასამართლოსკენ ამას საუბრობთ აი რა ფორმით იყო ეს აი რა ტიპის მონაწილეობა ქონდა მას ასეთი მძიმე რომ თქვენ ასეთ პროტესტს გიჩენთ აი აუდიტორიას რომ აუხსნათ თუ შეიძლება იმას რომ ფაქტიურად ისინი ყველაფრით ეწინააღმდეგებოდნენ იმ რეფორმებს რომელსაც ჩვენ ვითხოვდით წლების განმავლობაში რომ ისინი ცდილობდნენ რომ სასამართლო ყოფილიყო განსაკუთრებით დახურული უწყება. ასევე, ნუ ახლა ძალიან რთული არის იმაზე საუბარი, კონკრეტულად რა დავალებას აძლევდა და კონკრეტულად რას ახმოვანებდა ბატონი ჩინჩალაძე, მაგრამ თუ კი შევხედავთ მის საქმიანობას, ის იყო ფაქტიურად იმ ტენდენციის ძალიან კარგი მაგალითი, რომ სასამართლოში ინიშნებოდნენ პროკურატურიდან წარმომადგენლები, პროკურატურისში მუშაობის გამოცდილების მქონე პირები, იმისთვის რომ ფაქტიურად მათ შეესრულებინათ ასევე ის დავალებები, რომლებსაც მათ ავალებდა პროკურატურა. რეალურად თუ კი შევხედავთ მაგალითად ძალიან ობიექტურადაც რომ შევხედოთ და ესეთი რაღაც ასეთი ფაქტებით რო არ ვისაუბროთ, მაგალითად ის რომ როდესაც ინიშნება მოსამართლე სასამართლოში, როდესაც წინაურდება, იქ აუცილებელია რომ მას ჰქონდეს კონკრეტული გამოცდილება, მაგალითად და რეპუტაცია. ხო, მაგრამ რეპუტაციის ნაწილში ნამდვილად არ გამოირჩევა კონკრეტულად ეს ადამიანი
ადამიანი, რაც შეეხება გამოცდილებას, თუ კი შევხედავთ მაგალითად სხვა მოსამართლეებს 10 წლის განმავლობაში, როდესაც ისინი მსახურობდნენ სასამართლო სისტემაში, ისინი განიხილავდნენ რამოდენიმე 1000 საქმეს. ბატონ ჩინჩალაძის შემთხვევაში ეს იყო 200 დაახლოებით 200 საქმე. ხო, ანუ ამ ნაწილშიც ჩანს, რომ ფაქტიურად ის როგორც მოსამართლე არ მუშაობდა. აქედან გამომდინარე, ახლა ჩვენთვის მთავარი ამ ყველაფერში არის ის, რომ ვიცოდეთ, რატომ არის ეს ყველაზე საუკეთესო კანდიდატი. ჩვენ ეს ვერ გავიგეთ ამდენი ხნის განმავლობაში, რატომ მისცეს მას უპირატესობა რეალურად და ერთადერთი ახსნა ამისი არის ის, რომ ის არის კონკრეტული კლანის წარმომადგენელი და ზუსტად ამიტომ არის იმ თანამდებობაზე, სადაც არის. ეხლა აქ ჩვენთვისაც ძალიან რთული არის საუბარი იმ კულუარულ ინფორმაციაზე, რომელიც ჩვენ გვაქვს, მაგალითად იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ ხდება დღეს უკვე აი ამ კლანის მეშვეობით სასამართლო სისტემის მართვა და ვინ აკეთებს ამას, მათ შორის ქართული ოცნების რიგებიდან, ხომ? ძალიან რთულია, ეხლა ეს ინფორმაცია ყველა მიცის, თუმცა ძალიან რთულია ჩვენთვის, რომ გავაჟღეროთ ეს ადამიანები, მაგრამ ეს ინფორმაცია არსებობს, ამის შესახებ იციან მოსამართლეებმა, ამის შესახებ იციან ადვოკატებმა და ეს ფაქტიურად არის ძალიან კარგად დალაგებული სისტემა, რომლის კიდევ უფრო გაძლიერების შემთხვევაში ჩვენ ფაქტიურად შეგვიძლია მივიღოთ ისეთივე სასამართლო, როგორიც ჰქონდა 2012 წელს. მე მაინტერესებს კითხოთ ამ სქემის დეტალები. გასაგებია, რომ პერსონალიები შეიძლება თქვენ ვერ დაასახელოთ და არ თქვათ, ვინაიდან დადასტურება ჭირდება ყველაფერს, მაგრამ აი მოდით ჯაჭვი მოგვიყევით, როგორ მიდის სასამართლომდე ხელისუფლების ხელი. სურვილის შემთხვევაში. სურვილის შემთხვევაში არიან კონკრეტული პირები ქართულ ოცნებაში, რომლებსაც კომუნიკაცია აქვთ პირდაპირ ბატონ ჩინჩალაძესთან და მასთან დაახლოებულ პირებთან. მათი გავლენები არის დიდი დღეს სასამართლო სისტემაში და კიდევ უფრო იზრდება, იმიტომ რომ ფაქტიურად მათ ხელში არის სასამართლოში მოსამართლეების დანიშვნა. იცით, რომ ძალიან ბევრ მოსამართლეს დაუმთავრდა ვადა და ახლა უკვე საუბარი არის მათ უვადო დანიშვნაზე და შესაბამისად ისინი ფაქტიურად ამით აშანტაჟებენ მთლიანად სასამართლო სისტემას და მოსამართლეებს და ნიშნავენ იმ ადამიანებს, რომლებიც იქნებიან ლოიალურები ამ გუნდის მიმართ. ზუსტად ამიტომ იყო ჩვენ, როდესაც საუბრობდით, რომ უნდა შეიცვალოს მოსამართლეების დანიშვნის წესი და უფრო მეტად გამჭვირვალე იყოს, ფაქტიურად ამ კანონპროექტის მიღება გაჯანჯლდა ზუსტად ამ მოსამართლეთა კლანის მოთხოვნის შედეგად და ამ პერიოდში დაინიშნა ძალიან ბევრი მოსამართლე არაგამჭვირვალე წესით, ხო? ანუ რეალურად ფაქტიურად საკანონმდებლო ორგანოც ასრულებს ყველა იმ დავალებას, რომელსაც მათ აძლევენ ამ კლანის წარმომადგენლები, იმიტომ რომ მათ გაიძლიერონ თავიანთი პოზიციები სასამართლო სისტემაში. სოფო, გუშინ, როდესაც ერთ-ერთმა წევრმა იუსტიციის საბჭოს თქვენ გითხრათ, პასუხად, როდესაც ასეთი კრიტიკული განწყობა იგრძნო თქვენი მხრიდან, რომ 9 წელიწად იყავითო, თქვენი საპასუხო კომენტარი იყო თუ არ ვცდები, რომ თქვენ თვითონ არ ეკითხებით 9 წელთან დაკავშირებით, მათთვისაც ირჩევთ თუნდაც უვადოებად. ეს 9 წლის თემა, რომ რაღაცნაირად გავანეიტრალოთ, შეგიძლიათ მითხრათ სასამართლო სისტემა დღეს ოდნავ მაინც უკეთესი არის თუ არა, ვიდრე იყო, რაიმე ტიპის წინსვლა არსებობს, აი ზოგადი შეფასებით რომ შევაფასოთ. მე ვფიქრობ, რომ იყო არჩევნების შემდგომ გარკვეული ეტაპი, როდესაც გაიხსნა სივრცე და გაჩნდა შესაძლებლობა იმისა, რომ სასამართლოს რეალურად მოეპოვებინა დამოუკიდებლობა და ამის ნიშნები ალბათ ყველაზე მეტად იყო 2013 წელს, როდესაც მათ შორის გაჩნდა კრიტიკული მოსაზრებები სასამართლო სისტემის შიგნით, მაგრამ მას შემდეგ ჩვენ წლიდან წლამდე ვხედავთ, როგორ იკეტება სისტემა, როგორ ხდება იმ მოსამართლეების გამოშვება სისტემიდან, რომლებიც ხმამაღლა იწყებენ ლაპარაკს სასამართლოში არსებულ პრობლემებზე, როგორ ინიშნებიან მხოლოდ ის კანდიდატები, რომლებიც არიან ლოიალურები საბჭოს მიმართ და როგორ რჩებიან სასამართლო სისტემის გარეთ მოსამართლეები, რომლებიც შეიძლება ბოლომდე არ ეთანხმებოდნენ საბჭოს იმ არასწორ მოქმედებებში, რომელსაც ის ამ წლების განმავლობაში ახორციელებს. ამიტომ თუ ჩვენ შევხედავთ 2012 წლიდან რეტროსპექტულად ამ პროცესს, 2013 წელი ნამდვილად იყო ის ეტაპი, როდესაც საზოგადოებამაც შეამჩნია გარკვეული ცვლილება თუ გარდატეხა სასამართლო სისტემაში, თუმცა ამ პერიოდის შემდეგ, როგორც პოლიტიკური ხელისუფლების მოქმედებაში, საპარლამენტის მოქმედებაში, რეფორმების მიმართულებით, თვითონ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს საქმიანობაში, ყველაფერი
იქეთკენ და ყველაფერი კეთდებოდა იმისთვის, რომ მიგვეღო ის შედეგი, რა შედეგიც მივიღეთ. ყავს უვადო დანიშნული ბატონი ჩინჩალაძე, ყავს სისტემაში სხვა არაერთი ოდიოზური ფიგურა, რომლის რეპუტაციაც, პროფესიული რეპუტაციაც ძალიან სერიოზული კითხვის ნიშნის ქვეშ დგას და მე ვფიქრობ, ეს ყველაფერი გაკეთდა სრულიად შეთანხმებულად პოლიტიკური ხელისუფლების და სასამართლოს მხრიდან. დღეს თუ ჩვენ ჯერ კიდევ შეგვიძლია ვთქვათ, რომ არის ცალკეული საქმეები, რომელიც არ არის გახმაურებული, არ არის მაღალი პოლიტიკური თუ საზოგადოებრივი ინტერესის და იქ ჯერ კიდევ მართლმსაჯულების განხორციელება შესაძლებელია გარკვეული ზეგავლენების გარეშე, მე ვფიქრობ, ტენდენცია, რომელსაც ჩვენ ხედავთ, მიდის იქეთკენ, რომ შეიძლება ასეთ შემთხვევით საქმეებშიც კი ძალიან მალე დაბრუნდეს ის ვითარება, რომელიც ჩვენ ქონდა 2012 წლამდე. რატომ თქვენი პირველი შეკითხვა, რატომ ახლა პროტესტის ის ფორმა, რომელიც გამოიყენა არასამთავრობო ორგანიზაციებმა. მე ვფიქრობ, რომ არის გარკვეული წითელი ხაზები, რომელიც ნამდვილად გადაკვეთა სასამართლო ხელისუფლებამ, გულისხმობ იმას, რომ ძალიან ღიად დაუფარავად, უარგუმენტოდ ხდება იმ ჯგუფის წახალისება, იმ ჯგუფის დაბრუნება სისტემაში, და არა მარტო დაბრუნება, მაღალ პოზიციებზე დაბრუნება, რომლებიც წლების განმავლობაში ასოცირდებოდნენ უსამართლო მართლმსაჯულებასთან და ხალხის თვალში ეს სახელები და გვარები უკავშირდება სწორედ მართლმსაჯულების არარსებობას, სასამართლო სისტემის არარსებობას, რასაც ჩვენ ხედავდით წლების განმავლობაში. ამიტომ ეს დანიშვნები არ არის უბრალოდ ის, რომ ვიღაცები თანამდებობებს იკავებენ. ეს არის მესიჯი, როგორც საზოგადოებისთვის, ისე სასამართლოსთვის, იმ ინდივიდუალური მოსამართლეებისთვის, რომლებიც ცდილობენ ღირსეულად შეასრულონ თავისი როლი სასამართლოში და ისინი იღებენ მესიჯს საბჭოს გარო, არა აქვს მნიშვნელობა, როგორი მოსამართლე იქნები, კარგი თუ ცუდი. თუ შენ იქნები ლოიალური, თუ შენ გაჩუმდები, თუ შენ სისტემას დაემორჩილები, შენ გექნება გარანტირებული უვადო მოსამართლეობა, მათ შორის თავმჯდომარეობა და ყველაფერი, ასე ვთქვათ, საუკეთესო იქნება შენთვის. თუმცა თუ შენ ხმას ამოიღებ, ისე როგორც ზოგიერთმა მოსამართლემ ამოიღო და დაიწყებ ხმამაღლა ლაპარაკი, სხვადასხვა მეთოდებით სისტემა დაგიპირისპირდება. მათ შორის შეიძლება გაგაგდოს სისტემიდან სრულიად უკანონო გზებით, როგორც ეს მოხდა თბილისის საქალაქო სასამართლოს თავმჯდომარის შემთხვევაში, ან უბრალოდ აღარ დაგინიშნონ, როგორც ეს მოხდა არაერთი მოსამართლის პირობებში. ამიტომ, როდესაც საუბრობთ ამ სახელებზე და გვარებზე, მე ვფიქრობ, ეს არის ზუსტადად სიმპტომი იმ პრობლემებისა, რომელიც დღეს ჩვენ გვაქვს. ღიად დაუფარავად სასამართლო ბრუნდება იმ რელსებზე, რომლის გადმოყვანასაც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ცდილობდა საზოგადოება და ცდილობდნენ პროფესიული წრეები. გარკვეულ ეტაპზე ჩვენ ამ ცდილობას შეიძლება ვხედავდით პოლიტიკურ ხელისუფლებაში, თუმცა კიდევ ერთხელ განსაკუთრებით 2014 წლიდან ტენდენცია არის იქეთკენ, რომ პოლიტიკური ხელისუფლება და სასამართლო არიან სრულიად ჰარმონიაში ერთმანეთთან, მათ გაარკვიეს ურთიერთობა, დაალაგეს ურთიერთობა ერთმანეთთან. ჩვენ ხედავთ, რომ რეფორმები შესუსტდა, რეფორმები გაჭიანურდა, პირიქით ჩაიდო კანონებში სპეციალური დებულებები, რამაც საბჭოს მისცა შესაძლებლობა, რომ თანამდებობაზე დაენიშნა უვადოდ ბატონი ჩინჩალაძე. ანა, აი ძალიან ესეთ მარტივად რომ ვთქვათ, მოდელი, რაც არსებობდა ყოფილი ხელისუფლების დროს, მოეწონა მოქმედ ხელისუფლებას, მოკლედ თავი აღარ აიტკივა, შეიძლება ვთქვათ და პირდაპირ გადმოიბარა თავისი კონკრეტული წარმომადგენლებიანად, იმიტომ რომ ასე ურჩევნია ხელისუფლებას, რომ კონდეს სტომა სასამართლო სისტემაზე. შეიძლება ესე მარტივად და ძიმეთ ვთქვათ ის, რაც ხდება სასამართლოში. კი, ნინო, სამწუხაროდ ზუსტად ასეა. ამიტომ არის, რომ ჩვენ, როდესაც კონკრეტულ სახელებზე და გვარებზე ვაკეთებთ აქცენტს და კონკრეტული სახელები და გვარები იწვევს ჩვენში პროტესტს, ჩვენ მათ მიმართ რაიმე პირადი დამოკიდებულებები და პირადი ანტიპათიები კი არა გვაქვს. ეს ადამიანები ზუსტად ასოცირდებიან წინა ხელისუფლების მიერ საათივით აწყობილ სასამართლოს კონტროლის სისტემასთან და როდესაც ახალი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს, მათ შორის სოფომ ძალიან კარგად ახსნა პარლამენტი რა როლს თამაშობს აქ. კანონებს არგებს, არა მხოლოდ აჭიანურებს რეფორმებს, კონკრეტულ კანონებს და კონკრეტულ მუხლებს არგებს ამ პიროვნებებს, რომ როგორმე ისინი სისტემაში იოლად დაბრუნდნენ და შემდეგ იოლად დაწინაურდნენ. ეს არის პირდაპირი მესიჯი შემდეგ უკვე პოლიტიკური ხელისუფლების მხრიდან, რომ ამ ადამიანების შემოყვანით კვლავ სცენაზე და სხვათა შორის სააშკარაოზე გამოყვანით ჩინჩალაძე წლების განმავლობაში იყო სასამართლო სისტემაში, მაგრამ ფართო საზოგადოება მას არ იცნობდა. ადეიშვილის დროსაც კი ის ჭრდილში იყო და ამ ხელისუფლებამ ის მზეზე გამოიყვანა. ანუ ასეთი თავხედური ნაბიჯი რა თქმა უნდა ატარებს პირდაპირ მესიჯს, რომ ზუსტადაც მათ მოსწონთ უნდათ და აწყობთ დაბრუნდეს ისევ ის კონტროლის სისტემა. ამას ემატება რა თქმა უნდა ის მესიჯიც, რომელიც გაიგზავნა მათ შორის სტრასბურგის
მოსამართლეობის კანდიდატების შესარჩევ კონკურსზე, როდესაც ორი უაღრესად დისკრედიტირებული რეპუტაციის მქონე მოსამართლე, რომლებმაც სხვათა შორის ვერც მაინც და მაინც კომპეტენცია ვერ გამოავლინეს გასაუბრებების დროს, საუკეთესო ხუთეულში მოხვდნენ და ვერ მოხვდებოდნენ ისინი საუკეთესო ხუთეულში სახელისუფლებო პირების მხრიდან ძალიან მაღალი ქულების დაწერის გარეშე და იმ ფონზე, როდესაც ორი ძალიან კარგი მოსამართლე დარჩა ხუთეულს მიღმა. აი ესეც იყო ჩვენთვის რომლები იყვნენ თქვენი აზრით ყველაზე ადეკვატური შესაფერისი რელევანტური თუ ამ სიტყვას გამოვიყენებთ კანდიდატები აი ამ პოზიციაზე. იქ იყო რამდენიმე ძალიან ძლიერი კანდიდატი, მათ შორის არა სამოსამართლო წრიდან, მათზე ამჯერად არ შევჩერდები, მაგრამ იყო ძალიან ძლიერი კანდიდატი მოქმედი უზენაესი სასამართლოს მოსამართლე ნინო ბაქაქური და ასევე იყო ძალიან კარგი მოსამართლე სააპელაციო სასამართლოსი ქეთევან მესხიშვილი. და თუნდაც მხოლოდ კორპორატიულ უწყებად რო ყალიბდებოდეს სასამართლო ხელისუფლება, თავისი წრიდან უკეთეს ადამიანებს დაუჭერდა მხარს. ეს ნიშნავს იმას, რომ მარტო კორპორატიულ უწყებად კი არ ყალიბდება სასამართლო ხელისუფლება, კლანურ უწყებად ყალიბდება, სადაც ვინც ჩემს კლანში არ არის და თუნდაც ნეიტრალური იყოს, აღარაფერს ვამბობ, არამორჩილი იყოს. ისიც კი უკვე აქ იქნება მტრად და რა თქმა უნდა ისინი დაისჯებიან, მათ არანაირი შესაძლებლობა და არანაირი წვდომა სხვა თანამდებობებზე აღარ ექნებათ მათ, ვინც არიან მორჩილები და ვინც დააბრუნებენ კონტროლის სისტემას სასამართლოში. ამაშია პრობლემა, აი ეს მესიჯი უკვე ჩვენ ძალიან ნათლად წავიკითხეთ და ეს არის კიდევ ერთხელ არა საბჭოს მესიჯი ცალკე აღებული, არამედ ეს არის პოლიტიკური ხელისუფლების მესიჯი და როდესაც პოლიტიკური ხელისუფლება ამ მესიჯს გზავნის, ეს არის ნათლად წითელი ხაზი, რომლის იქეთაც მე არ ვიცი რა შეიძლება კიდევ უარესი გაკეთდეს. დიახ, ეკას მინდა დაუბრუნდე გიგაურს, ეს მუდმივობა გასაგებია, შეიძლება ვინმეს გონია რომ მუდმივად არის მოაზრებული მოსამართლეთ, მაგრამ ეს ასე არ აღმოჩნდეს, ვინაიდან როგორც წესი არ ხდება ხოლმე ასე, სტატუსი მათ არ უქმნის საომავლო გარანტიებს და ვერ ხდება ინდულგენცია, ვინაიდან იცვლება ხელისუფლებები, მე ისინი გეგმავენ ხოლმე ახალ ტალღებს, იმედია ოდესმე ეს ტალღები შესრულდება. მე მაინტერესებს ახლა რა გამოსავალია? აი ამ მდგომარეობაში თქვენ კონკრეტული პროტესტის ფორმით, ეს კონკრეტული რაღაც გუშინ გითხარით, რომ ძალიან მძიმე მდგომარეობაა. რა რესურსი რჩება საიმისოთ, რომ მოხდეს ხელისუფლებაზე ზეწოლა იმისთვის, რომ სასამართლო სისტემა ამ დონეზე მაინც გაჩერდეს, რა დონეზეც არის და კიდევ უფრო მძიმე მიმართულებით არ წარიმართოს იქ პროცესები. Ну, ჩვენ ვფიქრობთ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში ვისაუბროთ სხვადასხვა ჯგუფებთან, რომლებსაც შეხება აქვთ სასამართლოსთან და მათაც აქტიური როლი ითამაშონ აი ეს ეგრეთ წოდებულ ზეწოლაში აღმასრულებელ ხელისუფლებაზე, საკანონმდებლო ხელისუფლებაზე. დღეს ისინი საუბრობენ ფაქტიურად ამაზე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენი მოქმედებების კოორდინაცია გავაკეთოთ. რაღაც პერიოდის წინ ჩვენ გვახსოვს განცხადებები ბიზნეს ასოციაციის წარმომადგენლებისგან, რომლებიც საუბრობდნენ სავარაუდო კორუფციაზე, ჩვენ გვახსოვს ასევე მაგალითად პროფკავშირების განცხადებები, რომლებიც შრომის დავებზე საუბრობდნენ, ჩვენ გვახსოვს განცხადებები ქალთა მოძრაობიდან, რომლებიც ასევე საუბრობდნენ კონკრეტულ პრობლემატურ საკითხებზე სასამართლოში და ასე შემდეგ. ჩვენ საზოგადოებას მნიშვნელოვანია, რომ ვანახოთ ის კონკრეტული პრობლემები, რომელიც მოაქვს აი ამ არაეფექტურ რეფორმას სასამართლოში და გავაგებინოთ რიგით მოქალაქეებს, რომ ეს შეიძლება მათაც შეეხოთ გარკვეულ პერიოდში. ხა თქვენ იცით, მეორე საკითხი, რაზეც მინდოდა მესაუბრა, არის ის, რომ თქვენ იცით, რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭოში, რომელიც არის ფაქტურად მართველი რგოლი სასამართლო სისტემის, აქ სულ ცოტა ხანში უნდა არჩეული იქნან მოსამართლე წევრები და არამოსამართლე წევრები. ფაქტურად არამოსამართლე წევრებს, როგორც იცით, ძირითად ნაწილს ირჩევს საქართველოს პარლამენტი და მოსამართლე წევრებს თვითონ მოსამართლეები. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ განახლდეს იუსტიციის უმაღლესი საბჭო და აქ შევიდნენ ღირსეული ადამიანები. აქ რა იმედი შეიძლება არსებობდეს პარლამენტი აირჩევს იმას, ვინც უნდა პოლიტიკურ გუნდს და თქვენ ამბობთ, რომ პოლიტიკური ნების თემა აქ და პრობლემა და სასამართლო სისტემაშიც, როგორც ამბობთ, არის კლანური მმართველობა. რა საფუძველი გაქვთ იმედის? აი ზუსტად ამიტომ ვფიქრობთ, რომ ძალიან აგრესიული საინფორმაციო კამპანია უნდა დავიწყოთ და ასევე შევხვდეთ სხვადასხვა ჯგუფებს, მათ შორის საერთაშორისო ორგანიზაციებს და ჩვენი მეგობარი ქვეყნების წარმომადგენლებს იმისთვის, რომ გარკვეული ზეწოლა მოახდინონ ხელისუფლებაზე, იმისთვის, რომ ეს
იუსტიციის უმაღლესი საბჭო, ყველაზე უკეთეს შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ 100%-ით უნდა შეიცვალოს ეს ადამიანები, რომლებიც იქ არიან, არ არიან ის ადამიანები, რომლებიც ზრუნავენ სასამართლოს დამოუკიდებლობაზე და რომელს მიზანი არის შეასრულონ საზოგადოების დაკვეთა, რაც არის დამოუკიდებელი სასამართლო. ამიტომ გამომდინარე, ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული მოქალაქის აქტიურობა ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ეხლა არის დრო ზუსტად რომ აი ეს მართველი გუნდი შეიცვალოს და მესამე საკითხი, რაზეც მინდოდა მესაუბრა, არის ალბათ ის, რომ ჩვენ იმ მოსამართლეებს, რომლებიც არ მიგვაჩნია პრობლემატურად და რომლებიც მაინც არიან სასამართლო სისტემაში და რომლებიც თავიანთ საქმეს ღირსეულად ასრულებენ, ამ მოსამართლეებს გავაგებინოთ, რომ მათ ფაქტიურად ისინი უნდა გაემიჯნონ აი ამ კლანს, რომელიც ასე ვთქვათ გავლენებს აფართოვებს სასამართლო სისტემაში, იმიტომ რომ ეს ადამიანები, ეს მოსამართლეები ფაქტიურად ტყუილად ილანძღებიან აი იმ ადამიანების და იმ მოსამართლეების გამო, რომლებიც ჩვენ ჩამოვთვალეთ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ასევე ვიმუშაოთ იმ მოსამართლეებთან, რომლებიც არიან ღირსეულები, რომლებიც არიან სისტემაში, ეს არის ფაქტი, მაგრამ რომლებსაც ეშინიათ, რომ თქვან და გამოვიდნენ და იყვნენ კრიტიკულები იმ კლანის მიმართ, რომლის ხელშიც არის ახლა ფაქტიურად ყველაფერი. და ფინალში სოფოს მინდა ვკითხო, სოფო, ახლა ეკამ თქვა, რომ არის კიდევ რესურსი, თუნდაც საერთაშორისო სივრცესთან მუშაობის, იქ კარგი განმარტებების და შემდეგ მათი საშუალებით ხელისუფლებაზე გავლენების. როგორ ფიქრობთ თქვენ, ეს ბერკეტი ჯერ კიდევ მუშაობს, ამ მიმართულებით სმენა დაქვეითებული არ აქვს ხელისუფლებას? მე იმედი მაქვს, რომ მუშაობს. ყოველ შემთხვევაში სასამართლო ხელისუფლება და მდგომარეობა სასამართლო სისტემაში ყოველთვის იყო ინდიკატორი ქვეყნის დემოკრატიულობის და იმ პროცესების შეფასების, რომელიც მიდიოდა ქვეყანაში, ამიტომ ყოველ შემთხვევაში ეს საკითხი ჯერ კიდევ ინარჩუნებს პრიორიტეტს ყველა პარტნიორის და ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის დღის წესრიგში და მე იმედს მაძლევს, რომ ეს ყურადღება, რომელიც ერთის მხრივ არის ადგილზე და ეს ყურადღება კიდევ უფრო უნდა გაძლიერდეს, როგორც ჩვენი საზოგადოების მხრიდან, მეორე მხრივ საერთაშორისო ინტერესი, რომელსაც ჩვენ ვეცდებით, რომ ნამდვილად არ მოდუნდეს ამ თემის ირგვლივ, აიძულებს პოლიტიკურ ხელისუფლებას პირველ რიგში, რომ გადადგას ეფექტური ნაბიჯები. ჩვენ შეიძლება გვყავს სასამართლო სისტემა, რომელსაც არაკისრია პოლიტიკური პასუხისმგებლობა და ძალიან რთულია იქ ინდივიდუალურ მოსამართლეებს მოსთხოვა პასუხისმგებლობის აღება, თუმცა ჩვენ კარგად ვიცით, რომ ყავს პოლიტიკური ხელისუფლება, რომელმაც პოლიტიკურად შეიძლება ააგოს პასუხი იმ შეცდომებისთვის, თუ პირიქით განზრახი მოქმედებებისთვის, რომლითაც ის კატასტროფამდე მიიყვანს სასამართლო სისტემას და ეს პირდაპირ აისახება იმაზე, რომ ამ ქვეყნის მოქალაქეებს არ ექნებათ ღირსეული ცხოვრების და მართლმსაჯულების სარგებლობის შესაძლებლობა. როდესაც ქვეყანაში თავის ადგილზე არ დგას სასამართლო, ეს ნიშნავს, რომ მმართველობის სისტემა არის მორღვეული, ადამიანის უფლების მდგომარეობა არის კატასტროფულ მდგომარეობაში და ჩვენ კარგად ვიცით, რას ნიშნავს ის, როდესაც მაკონტროლებელი არ ყავს აღმასრულებელ ხელისუფლებას და რა კატასტროფამდე შეიძლება მივიდეს ამ დროს ადამიანის უფლების მდგომარეობა. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ ის გაძლიერებული მონიტორინგი, რასაც ჩვენ ვაპირებთ და ის ასე ვთქვათ, გადაწყვეტილება, რომელიც მიღებული იყო ანგარიშის პრეზენტაციის დროს, არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვადუნებთ ყურადღებას, პირიქით, ჩვენ ვცვლით მუშაობის ფორმებს, თუმცა უფრო აქტიურ მონიტორინგზე გადავდივართ და ჩვენი ყველა შეფასება იქნება ხელმისაწვდომი საერთაშორისო ორგანიზაციებისთვის, რომელიც დარწმუნებული ვარ, შესაბამისად მიიტანენ მესიჯებს პოლიტიკურ ხელისუფლებას. მადლობა სოფო ვერძეულს, გიგაურს, ნაცვლიშვილს იმისთვის, რომ პასუხობდნენ პოლიტმეტრის შეკითხვებს. ჩვენ რეკლამის დრო გვაქვს, რეკლამის შემდეგ შალვა შავგულიძესთან ერთად დავბრუნდებით იგივე თემას განვავრცელოთ. ჩვენ დავბრუნდით ეთერში შალვა შავგულიძე თავისუფალი დემოკრატების თავმჯდომარე სტუმრად სამშვიდობო ბატონო შალვა, მადლობა გადაცემაში სტუმრებისთვის. ჩვენ ხომ უსმენთ არასამთავრობო სექტორს, მათ თავისი არგუმენტებით დაგვისაბუთეს თუ რატომ მოიქცნენ ესეთი პროტესტის ამ ფორმას, რასაც გუშინ მიმართეს, რატომ მიმართეს. მოვისმინეთ მათი არგუმენტები, თუმცა თქვენი მხრიდან როგორც ამ სისტემასთან ხანგრძლივად შეხებაში მყოფი პირის მხრიდან გვინდა დამატებითი კომენტარები, რა არის დღეს დავიწყოთ ასე, რა არის დღეს სასამართლო სისტემის მთავარი სიმპტომატური გამოხატულება, რა ახასიათებს ქართულ სასამართლოს, თუ შეგიძლიათ ეს ზოგადი დიაგნოზი გითხრათ თქვენი. დიდი მადლობა ნინო, მოგესალმებით, მოწვევისათვის მადლობა, მიესალმებით ელემაყურებელს.
ძალიან სწორი მესეჯი იყო აი თქვენს ანონსში, ახლა რაც მოვისმინე, რომ ის 9 წელი არის გამაერთიანებელი და ამ 9 წელშია სწორედ პრობლემა და რა კუთხით. მოგეხსენებათ, ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოვიდა, ერთ-ერთი უმთავრესი ლოზუნგი ეს იყო სამართლის მოტანას დაპირდა საზოგადოებას და ქართულ ხალხს. და იმ უსამართლობის გამოსწორებას, რომელსაც ჩადიოდა მაშინდელი ხელისუფლება, მაგრამ ვისი ხელით? მოსამართლეთა ხელით, ხო? მაგრამ რა მივიღეთ სინამდვილეში? სინამდვილეში მივიღეთ ის, რომ ქართულმა ოცნებამ გააკეთა ყველაფერი იმისთვის, რომ სწორედ ის მოსამართლეები, რომლებიც ყველაზე მეტად გამოირჩეოდნენ წინა ხელისუფლების მსახურებით და არა კანონის და სამართლის სამსახურში ყოფნით, სწორედ ისინი დააწინაურა, მათ მიანიჭა უპირატესობა და მათ ჩააბარა სასამართლო სისტემა. რატომ ეს კითხვა ალბათ აწუხებს ჩვენს მაყურებელსაც? ძალიან მარტივი ამაზე პასუხი, სამწუხაროდ ქართული ოცნებამ გააგრძელა იგივე გზა, რაც წინა ხელისუფლებას ჰქონდა სასამართლოსთან და სამართალთან მიმართებით, მან გადაწყვიტა, რომ მას სჭირდება მისგან კონტროლირებადი სასამართლო ხელისუფლება. მაგრამ შეიძლება და ამის შეფუთვა, შეიძლება და სხვა პირებით ჩანაცვლება. ეს რა ტიპის გზავნილია იგივე ადამიანების მოყვანა და გაძლიერება? ეს ნამდვილად გასაკვირია, ამ კითხვას რამდენჯერმე დაუსვი საკუთარ თავს, რომ პერსონალიები მაინც რატომ არ შეცვალეს. კარგით ინსტიტუციურად, თქვათ, გადაწყვეტეს, რომ ისე მოეწყოთ სასამართლო ხელისუფლება, რომ გაეკონტროლებინა მართლ პოლიტიკურ ძალას იუსტიციის საბჭო და იუსტიციის საბჭოში მომხდარიყო თავმოყრა ყველა იმ ბერკეტების, რითიც განახორციელებდნენ ამ ორგანოთის სასამართლოს ხელისუფლების კონტროლს, მაგრამ იმდენად არ დამალა ეს სურვილი ქართულმა ოცნებამ, რომ პერსონალიებიც კი არ შეცვალა და პირდაპირ იგივე პერსონალიები არ მინდა ახლა გვარების ჩამოთვლა, მაგრამ ალბათ მაინც მოგვიწევს თუ სასამართლოზე ვისაუბრებთ, ვიმეორებ, რომლებიც ყველაზე უფრო მეტად იყვნენ მხილებული და ყველაზე ნაკლებ დობას იწვევდნენ საზოგადოებაში და საერთაშორისო სასამართლოების მიერ ყველაზე ნეგატიურად შეფასებული იყო მათი სამოსამართლეო საქმიანობა, სწორედ ისინი დააწინაურა და მოდით მე რომ ესე უბრალოდ საუბარ ლაპარაკი არ გამომივიდეს, რამდენიმე კონკრეტულ მაგალითს ვიტყვი საკანონმდებლო პოლიტიკიდან, აი რაც გაამყარებს ამ ჩემ მოსაზრებას და გამონათქვამს. თავდაპირველად სასამართლო რეფორმას, რასაც ვაპირებდით, მაშინ მეც გახდით ქართული ოცნების წევრი, საერთოდ თავისუფალი დემოკრატების კოალიციის წევრი ვიყავით, მე უშუალოდ პარტიის წევრი ვიყავი ქართული ოცნების, ვინაიდან მისი კვოტით ვიყარე კენჭი 2012 წელს და შევიმუშავეთ საკმაოდ კარგი მექანიზმი სასამართლო რეფორმის, რომელიც ითვალისწინებდა არა ისე პირდაპირ ბოდიში ამ სიტყვისთვის და გააყრას ყველა ძველი მოსამართლეების და ახლების შემოყვანას, რაც მოხდა მიხეილ სააკაშვილის დროს, არამედ სწორედ თანაბარ პირობებში ერთნაირი კონკურსის გავლით, ერთნაირი კრიტერიუმის შეფასების პირობებში მოხდებოდა ბუნებრივი ჩანაცვლება და დარჩებოდნენ კვალიფიციური და კეთილსინდისიერი მოსამართლეები, შევისებოდა ახალი სიხლით, ხოლო არაკეთილსინდისიერი და არაკვალიფიციურები უბრალოდ ამ ფილტრის მეშვეობით ყველასთვის ერთნაირი ფილტრის მეშვეობით წავიდოდნენ. მაგრამ ეს იყო ჩანასახი, შექმნილი იქნა კანონპროექტი, მაგრამ თანდათანობით გამოიშიგნა ეს კანონპროექტი და საბოლოოდ მივიღეთ რა? მივიღეთ ის, რომ უარი ითქვა, მოდით ვიტყვი, ჯერ იმაზე გავამახვილებ ყურადღებას, რითიც დავიწყეთ. რა მივიღეთ? მივიღეთ ის, რომ ყველა ადმინისტრაციული თანამდებობის დაკავება სასამართლო ხელისუფლებაში, აი ქართული ოცნების მიერ გატარებული ამ ტალღებად მონათული სასამართლო რეფორმით, ამის უფლება აქვს მხოლოდ ძველი სასამართლო კორპუსის წარმომადგენლებს. ოღონდ ეს პირდაპირ ასე კი არ წერია, კანონში წერია, რომ 5 წლის სამოსამართლეო გამოცდილების, 5 წლის სამოსამართლეო სტაჟის მქონე შეუძლია დაიკავოს ყველა ადმინისტრაციული თანამდებობა. ეს არის სასამართლოს თავმჯდომარის თანამდებობა, პალატის თავმჯდომარის თანამდებობა და სასამართლოს კოლეგიის თავმჯდომარის თანამდებობა. 5 წლის სამოსამართლეო სტაჟი მხოლოდ წინა ხელისუფლების დროინდელ სასამართლო კორპუსის წარმომადგენელს შეუძლია ჰქონდეს, ხოლო ახლად მიღებული მოსამართლე ვერ დაიკავებს ადმინისტრაციულ თანამდებობას. არგუმენტი ის, რომ ახლად
მიღებულ მოსამართლეს შესაძლოა არ ქონდეს ამხელა გამოცდილება, რომ ადმინისტრაციულ თავმჯდომარეობაზე დაინიშნოს. მანდაც ვიტყვი, არავითარი გამოცდილება არ სჭირდება იმას, რისთვისაც უნდა იყოს სასამართლოს თავმჯდომარის პალატის და რისთვის უნდა იყოს ამას კეთილსინდისიერება და რეპუტაცია ჭირდება და პროფესიულობა. ეს უნდა იყოს მხოლოდ კონკრეტული იმ სასამართლო ორგანოს ადმინისტრირების ფუნქცია. და აქ ამასაც ვიტყვი და სწორედ ერთ-ერთი პოზიცია სასამართლო რეფორმის, რომელიც წარდგენილი იყო კანონპროექტში, თავდაპირველში იყო სწორედ სასამართლოს თავმჯდომარის თანამდებობის განსხვავებული დანახვა. რომ სასამართლოს თავმჯდომარე კი არ უნდა დანიშნულიყო იუსტიციის საბჭოს მიერ და კი არ უნდა ყოფილიყო ის თვალი და ხელი იუსტიციის საბჭოსთვის და შესაბამისად მმართველი პოლიტიკური ძალისთვის კონკრეტული იმ სასამართლო ორგანოს გასაკონტროლებლად. არამედ ეს უნდა ყოფილიყო დამატებითი ტვირთი მოსამართლისთვის, რომელიც აირჩევდნენ მისივე კოლეგები, იმავე სასამართლოს მოსამართლეები, ხანმოკლე ვადით, არაუმეტეს 3 წლისა, როტაციული წესით. უბრალოდ ადმინისტრირება უნდა ჩავარდა. აი სხვა შორის არასამთავრობოები გვეუბნებოდნენ, რომ 2013 წელი იყო ის წელი, თქვენც ალბათ იმ პერიოდზე საუბრობთ, როდესაც ჩანასახი გაჩნდა იმედის, რომ სისტემა შეიცვლებოდა. შემდეგ ყველაფერი წავიდა. პირველი კანონპროექტი შევიტანეთ, მაშინ გაიხსნა სასამართლო, მედია ისევ შეუშვით სასამართლოს შენობაში. სხვადასხვა ცვლილებები გატარდა და შემდგომი ეტაპით წარდგენილი იქნა კარგი კანონპროექტი, მაგრამ მისი განხილვა შეჩერდა და შემდეგ თანდათანობით ეს კანონპროექტი გამოიშიგნა და ვიმეორებ, ჩვენ ისევ მივიღეთ ისევ იუსტიციის საბჭოს მიერ დანიშნული სასამართლოს თავმჯდომარეები, ვიმეორებ, ჩვენ მივიღეთ ის, რომ ყველა ადმინისტრაციული თანამდებობის დაკავების უფლება ჰქონდა მხოლოდ მიეცა და აქვს დღესაც მხოლოდ წინა ხელისუფლების დროინდელ მოსამართლეებს, ასევე იუსტიციის საბჭოს წევრად არჩევის უფლება აქვს მხოლოდ წინა ხელისუფლების მოსამართლეებს. ესე იგი, ჩვენ ქართული ოცნება ადგას როგორ პოლიტიკას, ნახეთ სასამართლო ხელისუფლებასთან დაკავშირებით. ასევე უნდა ყოფილიყო ის, რომ სასამართლოს თავმჯდომარეები და კოლეგიის და პალატის თავმჯდომარეები არ უნდა ყოფილიყვნენ იუსტიციის საბჭოს წევრები. დიახ, ეს სიახლეც მოიხსნა და ფაქტიურად გამოდის რა, სულ რამდენიმე ადამიანი რომელიც იქნება აბსოლუტურად კონტროლირებადი მმართველი პოლიტიკური ძალის მხრიდან, იმავდროულად იქნება მას ჩაბარდება სასამართლოს ადმინისტრაცია, ანუ ისინი იქნებიან სასამართლოს თავმჯდომარეები, სასამართლოს პალატის და კოლეგიის თავმჯდომარეები, მათვე აქვთ უფლება და შესაბამისად ისინი იქნებიან არჩეული იუსტიციის საბჭოს წევრებად. ასევე იყო ის შესაძლებლობა, რომ უზენაეს სასამართლოს წევრთა რაოდენობა გაგვეზარდა და იქ შეგვეშვა ახალი მოსამართლეების დიდი რაოდენობა, ვინაიდან რეალურად საკასაციო კონტროლი განხორციელებული იყო. მოგეხსენებათ, უზენაეს სასამართლოში დღეს არის 14 მოსამართლე, 14 მოსამართლე ეს მემკვიდრეობა მივიღეთ ჩვენ, ვინაიდან წინა ხელისუფლებას აღარ ჭირდებოდა უზენაეს სასამართლო ფაქტიურად არ მუშაობდა და ჩანაფიქრი იყო ჩვენი და კანონპროექტი იყო ესეთი, რომ პირველ ეტაპზე მინიმუმ გაორმაგებულიყო, ანუ გამხდარიყო 28 მოსამართლე. უზენაეს სასამართლოს მოსამართლეების ნომინირებას ახდენდა პრეზიდენტი, ირჩევდა პარლამენტი და ამ ახალ მოსამართლეების მეშვეობით ძველებთან ერთად, რა თქმა უნდა, არავის გაშვებას ქუჩაში არავინ არ აპირებდა ესე ხელაღებით, მოხდებოდა რეალური საკასაციო კონტროლი ქვედა ინსტანციების გადაწყვეტილებაზე. ასევე უნდა შემსუბუქებულიყო საკასაციო დასაშვებობის მოთხოვნები, რათა საქმეები რეალურად განხილულიყო საკასაციო სასამართლოში. აქაც მივიღეთ რა, სწორედ იმიტომ, რომ როგორც აღმოჩნდა პრეზიდენტი არ იყო კონტროლირებადი, არ აღმოჩნდა კონტროლირებადი ქართული ოცნების მიერ. ეს რაოდენობა გაორმაგების ნაცვლად შემცირდა, მხოლოდ 2 მოსამართლით გაიზარდა უზენაეს სასამართლოს წევრები და რატომ მოხდა ეს? იმიტომ რომ 14 ახალი მოსამართლის, ასე ვთქვათ, ჩაგდება პარლამენტში საპარლამენტო უმრავლესობის მიერ ძალიან იყვირებდა, ხომ, პრეზიდენტის მიერ ნომინირებული და იმავდროულად თუ პრეზიდენტი არ არის შენგან კონტროლირებადი და ისეთ მოსამართლეებს წარადგენს, რომელიც არ იქნება ქართული ოცნებისგან კონტროლირებადი, ეს არ აწყობდა ქართულ ოცნებას, ხოლო ხა 2 მოსამართლის გაჩერება პარლამენტში როგორმე აიტანება. ანუ აი მივიღეთ ეს სურათი, რომ სულ რამდენიმე
მოსამართლით, რომელიც იმავდროულად დაიკავებს ადმინისტრაციულ თანამდებობებს სასამართლო სისტემაში, იმავდროულად იქნება იუსტიციის საბჭოში წარმოდგენილი. აი მათი ხელით ეს არის კლანური მართვა, სწორედ. მოდელი, რომელიც მაშინ შემუშავდა, აღმოჩნდა მისაღები ოცნებისთვის და ეს მარტივი სამწუხაროდ აღმოჩნდა მისაღები და ამას მოყვა უკვე ის, რომ არა მარტო ესეთი სისტემურად და ინსტიტუციურად განხორციელდა ისეთი ცვლილებები, რომ იუსტიციის საბჭოს მიერ შესაძლებელი გახდეს აბსოლუტური კონტროლის განხორციელება მმართველი ძალის მიერ სასამართლო ხელისუფლებაზე, არამედ უკვე უფრო შორს წავიდნენ და კონკრეტულ პერსონალიებზე მორგებული კანონებიც მიიღეს, რაც უბრალოდ სირცხვილია. მაგალითად, თებერვალში ახლა იქნა მიღებული კანონი ისევ ამ ძველი მოსამართლეების უპირატესობის მინიჭებით, მაგრამ უკვე კონკრეტულ მოსამართლეებზე გათვლილი, რომ უზენაესი სასამართლოს და საკონსტიტუციო სასამართლოს წევრ მოსამართლეებზე არ გავრცელებული იყო გამოსაცდელი ვადა. მაშინ როდესაც ხვებზე რჩებოდა ძალაში გამოსაცდელი ვადა. და სწორედ ამ კანონის მეშვეობით გახდა შესაძლებელი ბატონი ჩინჩალაძის უვადოდ დანიშვნა, ბატონის სიჭინავა დაინიშნა თუ არ ვცდები, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოდან გვახსოვს ჩვენ როგორ ძაღლებს ასეირნებდა მაშინ როდესაც პროცესზე უნდა ყოფილიყო და მაშინ როდესაც სწორედ კაბელების საქმე იხილებოდა, ანუ საქმე რომელიც დაკავშირებული იყო 5 ადამიანის პატიმრობასთან და თუ დაკმაყოფილდებოდა საკონსტიტუციო სარჩელი, ეს ადამიანები პატიმრობიდან თავისუფლდებოდნენ და აი ესეთი სენსიტიურ საქმეზე მოსამართლე არ მიდის სრულიად არასაპატიო მიზეზით, აბსოლუტურად უმიზეზოდ, ვინაიდან მიზეზი ვერც კიდე ასახელა მან ძაღლებს რო ასეირნებდა ქუჩაში და აი ესეთ მოსამართლეს მიენიჭა პრიორიტეტი, რადგან ის იყო საკონსტიტუციოს ყოფილი წევრი, რომ უვადოდ დანიშნულიყო. და ოღონდ მათ მოუვიდათ ერთი შეცდომა, ეს წესი ვერ გავრცელდა თებერვლის კანონი ბატონ მურუსიძეზე, რომელიც ალბათ ჩანაფიქრი იყო, რომ ისიც უნდა დანიშნულიყო, ვერ გავრცელდა, ვინაიდან ხარვეზი გაეპარათ და არ შეიტანეს კანონში მისი უკუძალა. ხოლო ნორმატიული აქტების შესახებ კანონის თანახმად ნორმატიულ აქტს უკუძალა ეძლევა მხოლოდ მაშინ, თუ უშუალოდ არის ამ ნორმატიულ აქტში მითითებული. რადგან არ იყო მითითებული უკუძალა და რადგან ბატონი მურუსიძე უკვე იყო 3 წლის ვადით გამწესებული მოსამართლე, ის მოქცეული იყო ამ ურთიერთობაში და ესე ხელაღებით კანონის უხეში ბადის გარეშე ის ვერ იქნებოდა ვერ დიახდა, მაგრამ აი ეხლა სწორედ ხვალ იწყება განხილვა იმ კანონის, რომელიც გამოასწორებს ამ ხარვებს, ჭყალებში ხმარობ სიტყვას გამოასწორებს და ფაქტურად ერთის ხრივის შეესაბამება და ასე ფორმდება საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომელმაც არაკონსტიტუციურად გამოაცხადა სამწლიანი გამოსაცდელი ვადა იმ მოსამართლეებისათვის, რომლებსაც იმ პირებისათვის, რომლებსაც აქვს 3 წლის სამოსამართლეო გამოცდილება, მაგრამ საკონსტიტუციო სასამართლოს არ უთქვია, რომ შემდეგ ამ კანონს მიეცეს უკუძალა და გავრცელდეს იმ მოსამართლეებზეც, რომლებიც უკვე გამოსაცდელი ვადით 3 წლიანი ვადით არიან გამწესებულები, ამ ხარვეს, ასე ვთქვათ, საკონსტიტუციოს ამ ხარვეს კიდევ ჭყალებში ხმა ასწორებს თავად კანონმდებელი პარლამენტი და ამ კანონს მიეცემა ახალ კანონს უკუძალა და თითქოს საკონსტიტუციოს გადაწყვეტილების შესაბამისობაში მოყვანით მიღებული იქნება კანონი, რომელიც ბატონ მურუსიძესაც შესაძლებლობას მისცემს იმ 3 წლიანი ვადის გარეშე და იმ კრიტერიუმების გარეშე უადოდ იქნეს გამწესებული. ანუ უკვე რაც თქვენ გკითხეთ, ნინო, პერსონალიებზეც კი არ თქვა უარი ქართულმა ოცნებამ და ალბათ იმიტომ, რომ ალბათ მარტივია ახსნა, უბრალოდ ეს ადამიანები უკვე გამოცდილები არიან წინა ხელისუფლების მსახურებაში და თუ ისინი ჩადგებიან ახლა ქართული ოცნების მსახურებაში, რატომაც არა ეს მისაღები და სასურველია. ბატონო შალვა, აი ჩვენ გვახსოვს ყოფილი პრემიერის ბიზნევანიშვილის გამოთქმა მურუსიძესთან დაკავშირებით, რომ ის იყო სისტემის მსხვერპლი. თქვენ თავად აღნიშნეთ, რომ არაპირებდით 2013 წელს გათვალისწინებულ რეფორმაში სიძველის გამო, იმის გამო, რომ ისინი მსახურობდნენ კონკრეტული ადამიანები ნაციონალური მოძრაობის დროს სასამართლო სისტემაში, ამის გამო ერთხელის მოსმით ისინი გაგეშვათ სისტემიდან. მე მაინტერესებს აი სად გადის აი ზღვარი
კომპრომისების დოზის, აი მოსამართლეებს თუ აქვთ კომპრომისები და სავარაუდოდ გასული ხელისუფლების დროს ძალიან ბევრ მოსამართლეს ჰქონდა კომპრომისების დოზა სად არის? რა შემთხვევაში შეუძლია მას იყოს სისტემაში და რა შემთხვევაში აღარ შეუძლია? ეს სამი გვარი ვინც ჩვენ დღეს ვახსენეთ, თქვენ ახსენეთ და ხშირად ფიგურირებს მურუსიძე, ჩინჩალაძე, სიჭინავა ვთქვათ. აი ამ გვარებს რატომ არ აქვთ ეს გამორჩეული ტვირთი რატომ აწევთ ვთქვათ რატომ არ შეუძლიათ იყვნენ სისტემაში შეგიძლიათ აი აგვიხსნათ თქვენ გქონიათ მათთან შეხება და იმდომ გეკითხებით ძალიან მარტივია ამისი ახსნა ხო ხა ბატონ სიჩინავაზე მარტო ეს ერთი მაგალითი იქნება საკმარისი როდესაც საკონსტიტუციო სასამართლოს მოსამართლე აცდენს პროცესს ანუ რას ახდენს საბოტირებას ახდენს ხომ სამართალწარმოების ის თუ არ მივა პროცესი ვერ ჩატარდება. აცდენს არასაპატიო მიზეზით ავათარიყო და არავითარი საპატიო მიზეზით საზოგადოებას არ მოგვისმენია. ასე ენებდა ძაღლებს სკვერში. და აცდენს მით უმეტეს ახლა აქ ემატება ის ემოციური ფონი თან როგორ პროცესი რომლის გადაწყვეტილებაზე დამოკიდებული იყო ადამიანები პატიმრობაში დარჩებიან თუ არაკონსტიტუციურად იქნება ის ნორმა ცნობილი რითიც მათ პატიმრობა მიესაჯათ, სასჯელი მიესაჯათ და ასე ვთქვათ გათავისუფდებიან და აი ესეთ მოსამართლეს რა თქმა უნდა გარკვეული პრობლემები უნდა კონდეს ყოველ შემთხვევაში და არა პრიორიტეტი მიენიჭოს რომ რადგან იყო საკონსტიტუციო მოსამართლე პირდაპირ სხვებისგან განსხვავებით უადოდ იყოს ბატონ მურუსიძესთან დაკავშირებით მე მაგალითად ორ საქმეზე მქონდა შეხება ბატონ მურუსიძესთან ერთი გირგვლიანის საქმეზე ადვოკატი გახდით და მეორე მოლაშვილის საქმეზე და ამ ორივე საქმეზე ევროპულმა სასამართლომ მარტო ეს არის საკმარისი ძალიან ნეგატიურად შეაფასა მეტი რო არ ვთქვა მისი საქმიანობა და მე ვისმენდი მედიით ბატონ მურუსიძე ხა ცდილობდა თავის გამართლებას იმით რომ მე არ შემეძლო დამემძიმებინა საჯელს ხო არ დავამძიმებდი და შემსუბუქება არ შემეძლო და რა უნდა მექნა უზენაეს სასამართლოში სხვა გადაწყვეტილებას ვერ მივიღებდი ეს არ არის სწორი ეს საზოგადოების შეცდომის შეყვანის მცდელობა ვინაიდან ჩვენ საკასაციო საჩივრით არ მოგვითხოვია გერგვლიანის საქმეზე დამძიმება სასჯელის ჩვენ ვიცოდით რომ ამის უფლება არ ქონდა მაგრამ მას ქონდა უფლება და უზენაეს სასამართლოს ქონდა უფლება ხელახალი განხილვისთვის სააპელაციო ინსტანციაში არსებითი განხილვისთვის დაბრუნებულიყო საქმე სწორედ ეს მოვითხოვეთ ჩვენი ეს საკასაციო კანონიერი მოთხოვნა არ დაკმაყოფილდა იმ სასამართლოს მიერ რომლის შემადგენლობაში იყო ბატონი მურუსიძე და დაკმაყოფილდა ნაწილობრივ პირიქით ბრალდებული ხარის მოთხოვნები და ფაქტიურად მივიღეთ ის რაც მივიღეთ რაზეც და ბატონი მურუსიძე უმაღლეს ინსტანციით იხილავდა ამ საქმეს და ევროპულმა სასამართლომ კი თქვა რომ ქართულმა სასამართლოებმა სხვა სახელისუფლებო შტოებთან ერთად და იქ არის ჩამოთვლილი საგამოძიებო ორგანოები აღმასრულებელი ხელისუფლება იუსტიციის სამინისტროს სახით გამოგნებლად შეეხებულად იმოქმედეს ასე ფორმულირება. რა შეეხება ჩინჩალაძეს, თქვენ რა იცით მის შესახებ? რა შეეხება ჩინჩალაძეს, ესეთი კონკრეტული ფაქტების თქმა ეხლა გამიჭირდება, ვინაიდან არ მქონია უშუალო შეხება, მაგრამ ის გარემოება, რომ მოსამართლე უნდა შეფასდეს თავისი კომპეტენტურობის და კეთილსინდისიერების კრიტერიუმით, ხო? რომ ის დაინიშნოს უადოდ ერთი და მით უმეტეს ჩაბარდეს სასამართლოს თავმჯდომარეობის ფუნქცია. რაც შეეხება კეთილსინდისიერებას იურიდიულ საზოგადოებაში და ეს აზრი გაცდენილია იურიდიულ საზოგადოებას და უფრო მეტ ფართო საზოგადოებისთვის ცნობილია, რომ ჩინჩალაძე წარმოადგენდა კონკრეტულად ბატონი ადეიშვილის თვალს, ყურს და ხელს სასამართლოს სამართავად, სწორედ ამიტომ იქნა ის პროკურატურიდან წარგზავნილი უზენაეს სასამართლოში და ეს ფუნქცია ევალა და სწორედ ამ ფუნქციის გამო იყო ის 10 წელი მოსამართლე, ვინაიდან სამოსამართლეო ფუნქცია, სამოსამართლეო უფლებამოსილებას თითქმის არ უხორციელებდა და ამ 10 წლის განმავლობაში ძალიან ცოტა საქმეები აქვს განხილული. ანუ მაშინ, როდესაც ამ მოსამართლეს კომპეტენტურობას ვერ შეამოწმებ იმდენად ცოტა საქმეა განხილული და კეთილსინდისიერება ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას
მე ამ კითხვას შეუბრუნებდი იუსტიციის საბჭოს. მათ რა კრიტერიუმებით იხემძღვანელეს, როდესაც აი რა ნახეს კეთილსინდისიერებაში პლუსი ან კომპეტენტურობა რითი შეაფასეს ბატონი ჩინჩალაძეს, როდესაც ის განაწესოს უვადოდ და შემდეგ ჩააბარეს და კიდევ თუ შეიძლება აქვე ვიტყვი, აქ კონკრეტული ისინიც არის, იცი, მარტო ზოგადად მოსამართლედ დანიშვნაზე არ არის ესეთი მართვადი და კონტროლირებადი პირების სასამართლოში. რა თანამდებობებზე ნიშნავ იუსტიციის სააპელაციო სასამართლო საბოლოო ინსტანციით იხილავს საარჩევნო დავებს და იხილავს მისი ადმინისტრაციული კოლეგია. სწორედ ადმინისტრაციულ პალატაში არის დანიშნული ბატონი მურუსიძე და ამ სასამართლოს თავმჯდომარედ ბატონი ჩინჩალაძე. ეს რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ ნებისმიერ საარჩევნო დავას ეს სასამართლო გადაწყვეტს ქართული ოცნების სასარგებლოდ. აი მხოლოდ ეს ნათელი მაგალითი მიუთითებს კიდევ იმაზე, როგორ პრაგმატულად, როგორ არასწორად უყურებს ქართული ოცნება სამართალს და სასამართლოს და როგორ ცდილობს კონკრეტული საკუთარი არალეგიტიმური მიზნებისათვის სასამართლოს გამოყენებას. ჩვენ ფინალში ვართ პრაქტიკულად, რასაც თქვენ ახლა გისმენთ, თქვენ ოპოზიციური პარტიის ლიდერი ხართ, გასაგებია რომ კრიტიკულად განწყობილი ხართ, ამიტომ აღარ ხართ ხელისუფლებაში, თორემ იყავით პრაქტიკულად. ძალიან მძიმე დასკვნის გაკეთება შეიძლება, რომ ჩვენ რომ გონია, რომ ქვეყანაში არსებობს ინსტიტუციები, რომ არის დაყოფილი ხელისუფლება შტოებად, იმისთვის რომ ერთმანეთი აკონტროლონ, რეალურად ერთი დიდი შეიძლება ითქვას რაღაცა პარტიული მასაა, რომელიც ემსახურება მხოლოდ პარტიას. აი ესეთი მძიმე დასკვნის გაკეთების შესაძლებლობა არის უკვე ამ ფაქტებზე დაყრდნობით. გასაგებია, კარგი კითხვაა და სამწუხაროდ უნდა გიპასუხოთ, რომ დიახ, ასეთ მძიმე მდგომარეობაში ვართ. ეს თანდათანობით ნათელი გახდა, მაშინ მე ჯერ კიდევ უმრავლესობის წევრი გახდით, როდესაც დავინახე პარლამენტის წევრი გახდით, როგორ საკანონმდებლო პოლიტიკას ახორციელებდა ქართული ოცნება. დავიწყოთ, თქვათ, პროკურატურის კანონით, ხო? მიღებული იქნა პროკურატურის ისეთი თითქოს რეფორმა, მოკლედ ისეთი კანონი, რომელმაც ინსტიტუციურად, აბსოლუტურად აღმასრულებელი ხელისუფლების, ანუ მმართველი პოლიტიკური ძალის სრული კონტროლის ქვეშ დატოვა პროკურატურა და მის მიერ განხორციელებული სახელმწიფო ბრალდება, ხო? და ვენეციის კომისიის დასკვნა მივიღეთ ამ კანონპროექტზე, სადაც პირდაპირ იყო მითითებული, რომ ეს კანონპროექტი არ პასუხობს პროკურატურის დეპოლიტიზაციის მოთხოვნას, რომელიც ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებაა საქართველოსი და აკონკრეტებს ის დასკვნა, რომ მმართველი პოლიტიკური ძალის ნება შეუზღუდავია მთავარი პროკურორის დანიშვნის საკითხში და გათავისუფლების საკითხში აღმასრულებელი ხელისუფლების და საპარლამენტო უმრავლესობის სახით. მიუხედავად ამისა, მიიღეს და ანუ პოლიტიზირებული პროკურატურა. სასამართლო სისტემა რა დღეშია, უკვე ვისაუბრეთ და ყველასთვის ნათელია, რომ ასევე პოლიტიზირებული და კონტროლებადი სასამართლო ხელისუფლება. იგივე მცდელობა იყო, ხო, აღმასრულებელი ხელისუფლება ისედაც მმართველი პოლიტიკური ძალის ქვემდებარებაშია. ვიცით, ეს კონსტიტუციური მოწყობაა ჩვენი ესეთი, რომ მმართველი ძალა აკომპლექტებს, ხო? საკანონმდებლო ხელისუფლება არასამართლიანი საარჩევნო სისტემის მეშვეობით კონსტიტუციური უმრავლესობას ფლობს საკანონმდებლო ხელისუფლებაში. ერთი პრეზიდენტის ინსტიტუტი დარჩა იმ შეზღუდული უფლებამოსილებით, როგორიც იყო, რომელიც არ მოექცა მმართველი ძალის კონტროლის ქვეშ და ეს საკონსტიტუციო კომისია და კონსტიტუციური ცვლილებები ძირითადად მიძღვნილია სწორედ იმისათვის, რომ პრეზიდენტის ინსტიტუტიც აბსოლუტური კონტროლის ქვეშ მოექცეს. ჩვენ ვიღებთ რას? ვიღებთ ძალიან ცუდ სურათს. აქ აღარ არის საუბარი დემოკრატიულ და სამართლებრივ სახელმწიფოზე. აქ ვიღებთ უბრალოდ ერთპარტიულ დიქტატურას. მაშინ, როდესაც ინსტიტუციური მართვა მოშლილია ქვეყანაში და ყველა ინსტიტუცია ექვემდებარება მმართველი პოლიტიკური ძალის ნებას, ამას თავისუფლებას ვაძლევდა, ვამბობ, ამას ქვია ერთპარტიული დიქტატურა და უფრო შორს წავალ. ეს ერთპარტიული დიქტატურა ჩვეულებრივი კლასიკური ფორმით კი არ ხორციელდება ისე როგორც თქვა საბჭოთა პერიოდში ჩვენ გქონდა, ხომ, კომუნისტური პარტიას ექვემდებარებოდა ყველა ინსტიტუცია. ეს ხორციელდება არაფორმალურ მმართველობის სახით. ანუ ერთ არაფორმალურ მმართველს ემორჩილება აბსოლუტურად ერთი პარტია, ქართული ოცნება, რომელიც აბსოლუტურ კონტროლს ახორციელებს ყველა ინსტიტუციაზე. ეს ძალიან სახიფათოა.
ეს აბსოლუტურად არ შეესაბამება სამართლებრივი და დემოკრატიული სახელმწიფო შენების გზას და თუ ესე გაგრძელდა ჩვენ უბრალოდ ჯერ ერთი ვერ დავიცავთ ადამიანის უფლებებს ჩვენს ქვეყანაში. ადამიანი მისი უფლებები და თავისუფლებები იქნება იგნორირებული და ჩვენ ვერ მოვახდენთ ვერანაირად ევროატლანტიკურ ინტეგრაციას. ჩვენ ვერ გავხდებით ორგანული ნაწილი ევროპული სივრცის, ვინაიდან ასეთი ინსტიტუციური მოწყობით ჩვენ ვცილდებით ევროპულ სივრცეს. მადლობთ, იმედია რაღაც გარღვევა მოხდება და ეს მძიმე პროგნოზები ნაწილობრივ მაინც ერთადერთი იმედი ნინო არის საზოგადოების საღი აზრი, საზოგადოებამ უნდა დაინახოს, რომ სამწუხაროდ ამ ხელისუფლებამაც ვერ გაამართლა და ალბათ უფრო ვერ გაამართლა ვიდრე წინა ხელისუფლებებმა და უნდა აუცილებლად თავისი პოზიცია გამოხატოს არჩევნებში. ვინაიდან ამ გზით ჩვენ უბრალოდ ძალიან უკან მივდივართ და არა. შავგულიძეს უსმენდით ჩვენ თავისუფალი დემოკრატების თავმჯდომარის აუდიტორისთვის კი ვიტყვი რომ დღეს ბოლო წუთამდე იყო შეთანხმებული ქართული ოცნების წარმომადგენელი ჩვენთან ეთერში მას კითხვებზე უნდა ეპასუხა თუმცა ბოლო მომენტში ჩვენ ის დავკარგეთ გზაში ასე რომ ჩვენ დღეს მათი პოზიცია ვერ მოვისმინეთ არა ჩვენ მიზეზით. ასეთი გახდათ პოლიტმეტრი დღეს შევხვდებით ერთმანეთს ერთ კვირაში.